Мога сега да ви цвирпа с теле Махуре Блебо. Да, време да чуем спорт, ток-шоу спорт от Мимо Хилас, Картур Дивизе, Ромелиц Хучаба до Биди Цереба, да ве са лис Торамеди Октомбери, ми то резгада се ма теле, кои резгада му лубаши ме урдеба. Да, ми то минда и цоднен теле Махуре Блеба, ро, да са са увро, да хеба Торамед Октомберс. Да ви цкарп са схарило информацији, ам цута са изустат, рамдени ме цами сцин, давде телефони, Да, веса убрет Георги Шермадинс. Георги Шермадинс, რომელიც ევროტასის გათამაშებაში MVP გახდა, რეკორდები დაამყარა. Ну, того შენგელია შესახებ ყველაფერი კარგად ვიცით, იმიტომ რომ ეს ყველა матчი საუკეთესო და ამას უკვე მივეჩვიეთ. ის არის ევროლიგის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე და საერთოდ ევროპის და მე მგონი NBA-შიც არავის თოლს არ დაუდებს. Да ეხლა გიორგიზე გესაუბრებით, რომელმაც ამას წინათ სწორედ Стумрат чадаребул матчи гагета 26 кула ეს პირველია რაც მას ევროპულ ტურნირებში გაუგეთები ეს რაოდენობა ცენტრებს იცით რომ ძალიან მაღალი ქულების რაოდენობა არაზუსტ არ აქვს იმიტომ რომ უკან ახაზებს სამქულიანები ეხმარება თუმცა ისიც უნდა ვთქვათ რომ პირველი სამქულიანი ჩააგდო რაც კი ევროპაზე გამოდის რაც კი უცხოეთში გამოდის სხვადასხვა საკლუბო ტურნირებში თუ ჩემპიონატებზე და 26 ქულა 34 მაგი ხმადების კოეფიციენტი 14-დან 11 ორ ქულიანი ჩააგდო მოკლედ მე 4-დან 4 საჯარიმო თუ არ ვთქვი რომ საჯარიმო არ გაუფუჭებია მოკლედ მაგი ხმადების კოეფიციენტი ნუ სასაული რა სასაული არა 14-დან 11 ორ ქულიანი 1 სამქულიანი და 1 საჯარიმო იყო საუკეთესო, იყო ამ ევროკაპის MVP, ალბათ დიდხანს შემორჩება მისი რეკორდი მაცხვებს, მაგრამ გიორგი შერმადინი, რომელმაც ფიცი დაძლო, ეხლა კახა ბასილიაც ესაუბრა, მიულოცა კიდეც და თან მერე ცოტა კაცრათაც ველაპარაკე, იმიტომ რომ აი ეხლა ჩვენ გააცნები მიყავთ სანდრო გვედაძეს და ირაკლის და სოდაშორის სანდრო გვედაძე უყურებდა თუ როგორ ესრო და ბავშვობაში როცა აქედან გაუშვით პანათინაიკოსში გიორგი შერმადინი ორ ქულიანებს სამ ქულიანებს მაღალ ნახტომში ზემოდან 24-დან 24 სხვადასხვა წერტილებიდან და 15-დან 15 სამ ქულიანი აქვს ჩაგდებული და ეს ზღაპრად დარჩა აქედან რო წავიდა და ეს პირველი ნიშანი იმისა რომ მან შეიძლება ეს ტყორცნები შორი მანძილიდან დაიბრუნოს ეს გვიხარია იმიტომ რომ სულ მალე მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი თამაში აქვს გვექნება ნოემბერსა და დეკემბერში შერმადინი ჩამოვა ამ თამაშებზე და თორნიკე შენგელია სამწუხაროდ ევროლიგასთან მოლაპარაკების გამო ვერ ჩამოვა და რა თქმა უნდა მისი სპორტული ფორმა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის რომ ჩვენი გუნდი მოემზადოს უკვე მომავალი ევროპის ჩემპიონატისთვის და კიდევ მართალია დღეს ჩვენ საფეხბურთო წარმომადგენელი ვლადიმერ გუცევი აღარ აყვავს, მაგრამ მაინც კახას უყოლა მერდად მიულოცოთ საქართველოს ნაკრებს, რომელმაც განაცვიფრას უყოლა 4 თამაშიდან 12 ქულა ევროპულ ტურნირზე საქართველოს ნაკრებს არაზოს არ გონია, ერთპიროვნული ლიდერია, გაინაღდა, შემდგომ ეტაპზე გასვლა მერე ალბათ კოსოვოს შეხვდებით, ალბათ თეორიული განგარიშებით, კოსოვოს შეხვდებით ნახევარფინალში და მერე ფინალი და უკვე ევროპის ჩემპიონატზე ვარ. ესე აქაც აგვისულება ისოცნება რაც კალაბურტელებს დიდი ხანია აუსულდათ. მოკლედ დასაწყისი ცოტა ესეთი წელი მქონდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა იცით რომ გახლავთ სპორტული მიმოხილვა კახა ბასილიასთან და ჩამლეთ ხუაშვილთან ერთად მიუხედავად იმისა რომ მარცხნე მიზის კალაბურტის მიმოხილველი ჩემს მიერ არქეოლოგად წოდებული ვაჟა სვიმონიშვილი მე მინდა სიტყვა რომზე კახა ბასილიას რომელსაც ძალიან ბევრი ახ სალაპარაკო იაპონიიდან ახალხან დაბრუნებული მართალია ჩვენ ობიექტივში ქონდა სატელევიზიო გადაცემა ჩვენ არქანიესაც მიულოცეთ ისიც ჩამოვიდა ცოტა გალურჯებული თვალით მაგრამ ღირდა ეს გალურჯებული თვალი იმ ფინალად რომელიც სასაული იყო ჩვენთვის თუმცა მოგებას მინდოდა მაგრამ 40 კილოდი და მე იაპონელს იქ იაპონიაში თავის სამურაების სასახლეში სადაც მე მას კახა ბასილია სახელობის სასახლეს ვეძახ, იმიტომ რომ აი ამ სასახლეში კახა ბასილია თავის აღსაზრდელებთან და აღსდილებთან ერთად არაერთხელ გამხდარ მსოფლიო ჩემპიონი და რა ქვია იმ სასახლეში ბუდოკანი ხო ასე იგი
ტანების ბუდე რა. ეს არის ბუდო არის საბძოლ ხელოვნებათა გზა, ისე იგი მებრძოლთა სასახლე. და დიდი მადლობა ბატონ ჯამრეთ ყველაფრისთვის, რაც თქვენ აკეთებთ ქართული სპორტის განვითარებისთვის. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ზუსტად აი ამ ბუდოკანში ჩვენ ვიყავით 9 წლის წინ, ეს იყო 2009 წელს, სადაც ჩვენი მაკაბიელი ლევან გორელაშვილი, ისე იგი მაშინ მან მოახდინა სასწაული, სამი ოქროს მედალი მოიპოვა თავისთავად კატეგორია, აბსოლუტურ კატეგორიაში და გუნდურში. ეს იყო მართაც სასწაული და ოქროს ასოები ჩაიწერა როგორც მაკაბისი, ქართული მაკაბის ისტორიაში, რომელიც ხათაშორის თქვენ იცით, რომ თქვენ იცით, რომ თქვენ ხართ ამისი მამამთავარი და ამისი შემოქმედი. შენთან ერთად, შენ უკვე 25 წელიწადია. 25 წელიწადია ჩვენ ახლა თქვენსგან, ისე იგი არა მარტო კომენტატორობას, არამედ ახლა მეორე წელს დავიწყე, რომ მინდა თქვენაირად წარმატებული თამადაც ვიყო, როგორ გამომდის არ ვიცი და იმედია რომ გამომდის, ყველაფერი გამომდის და გახა. ეხლა მინდა რა ეხლა ხელში რას მიჭირას, ხო? ეს ტელეფიტელი მაგა. ეს არის წითელი კამარა, ყველაზე უმაღლესი დონე. ესე იგი. იაპონიის სპეციალური. სპეციალურად და ვიცი ხელმოწერა აქვს. კანაზავას ხელმოწერით ჩამოტანილი არის, რომელიც ეს კამარა არის უძვირფასესი. უძვირფასესი და ამას შეელია კახა ვასილია, მე მომიტანა და რატო? დღეს არის მერაბ ჯანჩალაშვილის დის შვილის ბარმიცვა, ანუ 13 წლის ხდება, რაღაც მაკაბიაზე ლაბარაკობ, ალბათ თებრელების გვისმენენ და ისინიც ვინც იცით, ხდებიან რა არის. 13 წლის ხდება და ხდება წევრი უკვე ებრაული ოჯახის, სრულფასოვანი წევრი და მე მინდა მას აი ეს გადავცეს საჩუქრად, მას ეს დაამახსოვრდება და ყველა ტელემაყურებელმა რომ იცოდეთ, რომ აი ეს ეხება მას საღამოს, ვადაშორის რესტორანში ეს დაგეგმილი არც არის გასაგვირი და ჩვენ აი ამას გავგზავნით მას საჩუქრად პირდაპირ იაპონიიდან ბარმიცვაზე. ესეთი რამე პირველად ხდება და მერაბ ჯანჩალაშვილი, რომელიც პატრონობს ამ ოჯახს, ესე იგი რა თქმა უნდა იმსახურებს ამას. ეხლა გააგრძელე შენ ძალიან ბევრი საინტერესო რამე. 12-14 ოქტომბერს გაიმართა ტოკიოში პრემიერ ლიგა, სადაც გათამაშა სალიცენზიო ოლიმპიური ლიცენზიის ქულები და ჩვენი წამყვანი სპორტსმენები, სხვაშორისაა ჩვენ იმითაც მოიწეთ სტუმრად ჩვენსგან მარჯვნივ ამ შემთხვევაში არის მალხაზ ჭუმბურიძე, სპორტული კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც ზუსტად აი ეს ადამიანი, რომელიც აკომპლექტებს სწორედ კატეგორიებს, თუ ვინ უნდა გაემგზავროს რომელ შეჯიბზე და ეს არჩევანიც ალბათ სწორი გააკეთა მალხაზიმ ამ შემთხვევაში და მეორეჯერ უკვე წელს გოგიტა არქანიამ შეძლო ფინალში გასვლა პრემიერ ლიგაზე და დარჩა მას ერთი საფეხურიღა დარჩა მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც მან თუ გაიმეორა, არა მარტო გაიმეორა 6-0-ით რო შევიდეს, პრაქტიკულად მას გარანტირებული იქნება ფინალში გასვლა, რომ მინდა გასაგებია, მაგრამ 6-0-ით მოხდეს ლიცენზია გაგარანტირებული. ნებათ ტოკიოს ჩვენი საოცნებო. რაც დაპირდით ზერი ხარ. რაც დაპირდით ჩვენ. გალაქტიკის ლეგენდას. დია გალაქტიკის ლეგენდას ჩვენ ლერი ხავერო კომიტეტის პრეზიდენტს ბატონ ლერის და ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთეთ, რომ ეს პირობა ჩვენ შევასრულოთ და აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი არაოლიმპიური კომიტეტი, სპორტის არაოლიმპიური სახელმწიფო ეროვნული კომიტეტი, რომლის პრეზიდენტის ბრძანდება ბატონი ჯამრეთ ხუხაშვილი, ჩვენ გეგმავთ უკვე მომავალ წელს იანვარში იქნება ჩვენი არაოლიმპიური სპორტის სახეობათა ყველაზე საუკეთესო სპორტსმენების დაჯილდოება უკვე 15 იანვარს უკვე საიუბილეო არის. არა, ჩვენ ესე იგი ეს არის რადიო ჯაკოს მიერ, ჯაკო დაარსდა 2006 წელს, ყოველ მაგალეს რადიო მე12-ია. 12 საიუბილეო. დიახ, ჩავთვალოთ 12. ადრე ქორწი იმაში როცა ათხოვებდნენ გოგოებს ყველაფერს დუჟინს ატარდნენ, ხო? გახსოვთ ეს სტაჟიანი? მე 12 მაინც 12-ის კამი მახსენე. 12-ის კამი. ხო, ნუ ახლა შენ რა თქმა უნდა გომიაშვილსაც გაიხსენებ და ოსტა ბენდერსაც. ოსტა, დიახ, ეს იყო კლასიკა, იყო ილფა და პეტროვის ეს ცნობილი წელები არიან ოდესიდან. იზე რო 12 არის ძალიან კარგი. ძალიან შესანიშნავი წერალი იყო. და მართაც სასწაული გააკეთა ჩვენმა გოგიტა არქანიამ, ალბათ კონკრეტულად აი ანალიზ გააკეთებს ჩვენი მარხაზი ჭუმბურიძე, იმიტომ აი ჯერ ფინალში გასვლა, ხუთი საუკეთესო, მე ჩვენ ირაკლი ალბათ გაუშვებს აი ამ ფინალურ ორთაბრძოლას, ხუთი საუკეთესო ბრძოლა, აი სასწაული თვითონ გოგიტა არის სანდრო და ირაკლი, თქვენ ძალიან დიდი დავალება გაქვთ. დიახ, ეს აი აქ ვაჟასაც აქვს ჯანაწერები და უნდა შეავსოთ ჩვენი გადაცემა
კარგი ჩანს. მარცხს საინტერესო, აი წარმოგიდგეთ, გოგიტა არის 84 კილო არის, აი თითქმის 84 კილოა და იქ ყველაზე პატარა ვინც გამოდის 90 და ზემოთ. კაგავა შემთხვევაში 120 კილო იყო ეს. ფინალში შეხვდა. მანამდე სიმაღლით წონით. აი სიმაღლით წონით ყველა გოგიტაზე აი ბევრად ერთი თავით მაღლები არიან და წონად 20-30 კილო ყველა. მოგეთ ახლა მაინც შეხვეძირო მე ფილმის გახსერება მიყვარს ბრუს ლი რო დაგმოშებს, ხო? ხო და აი სული მას ვამბობ ხოლმე რომ მე მგონი ბრუს ლის ნაერებს გოგიტა ეს სამს მოულის. არა, თქვენ თქვით სამსკერ 51 მოულის. არა, 51 ეს ხვეებს ის. არა, ბრუს ლის 51 ადამიანს დააბარცხებს გოგიტა თქვენ იცით და ალბათ თქვენ უფრო გახსოვდებათ ჩვენი ისტორიული ფილმი გენი ჯიუდო, ჩვენი ახალგაზრდობა, ჩემ ახალგაზრდობაში და 60-იან წლებში გამოვიდა გენი ჯიუდო, ზუსტად 1964 წელს გამოჩნდა ის ტელეეკრანებზე, საბჭოთა ტელეეკრანებზე და მან აი ესეთი აღიარება მოიპოვა ეს იყო. იქიდან დაიწყო რა ფაქტიურად სიყვარული. იქიდან დაიწყო საბჭოთა კავშირში კარატეს განვითარების ეპოქა იწყება და სხვადასხვა ზუსტად ამ წელს რატომღაც მე ძავიბადე და ქართული კარატეს ჩვენ ესეთი თარიღი ავიღეთ 1964 წელი ავიღეთ. ისიც არ და გავიწეს რომ სანამ შენ არ დაიბადე თბილის დინამო ჩემპიონი არ გახდა. დიახ და ზუსტად იქ წელს გახდა თბილისი ტაშკენტში. ჩემპიონი ხო ეს ყველაფერი დაიმთქვა ალბათ სიმბოლური იყო და ზუსტად ეს იყო დრაკონის წელი იყო ბრუსის დრაკონის წელია დაბადებული და ეს ყველაფერი სიმბოლურები დაიმთქვა და ვფიქრობ რომ ჩვენ კარატეს ისევე როგორც ძიუდოს, ქართულ ძიუდოს ჩვენს დიდი პერსპექტივა გვაქვს. ამაზე არაერთხელ უსაუბრია ჩვენ ლეგენდას ბატონ ლევი ხაბელოს და ვფიქრობ რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და გავამართებთ იმ იმედებს რომელსაც სპორტის სამინისტროს ხალხის გუშინ მქონდა შეხვედრა შავა გოგოლაძესთან, ირაკლი გოლაბერიძესთან. დღეს მაქვს შეხვედრა ირაკლი გულავასთან, თქვენით ირაკლი გულავა ეს არის ჩვენი მეგობარი და მეგობარი სასწავლო სპეციალისტი და დიდი სპეციალობა იმხელა იმხელა სამსახურს ხელმძღვანელობს ბატონ ირაკლი ეხლა მე მიძინება ხელოვნება, სპორტი, მეცნიერება, ახალგაზრდობა, ცერკთა დაცვა და ყველაფერი მაგის ეს არის მართლაც საუკეთესო აი საუკეთესო სამსახური არის ირაკლი მერის ეხლა არის სხვა სამსახურები ალბათ არანაკლებ მუშაობენ, მაგრამ სპორტის სამსახურს რაც შეეხება, მართლაც კარგად მუშაობენ, დაეთქო. ეს არის ერთგულება ქალაქის მიმართ, ქვეყნის მიმართ და კახაკახაზის მიმართ. დიახ, დიახ, ქალაქი რომელიც არის საუკეთესო მერი, სპორტული მერი, არნო შვარცენეგერი იყო გუბერნატორი. კლიჩკო არის კიევის მერი და ჩვენს ყველაზე მეტი სატრაბახო გვაქვს, რომ გენიალური ორატორი ყავს ნიჭიერი, უნიჭიერესი კაცი. გოგახსოვს ბიძინა ირონიშვილის სიტყვები. ერთი წელი მაწადეთ 2012 წელს. ერთი წელი მაწადეთ, როცა ენერგეტიკის მინისტრად დანიშნა კახაკალაძე. ერთი წელი და მე მითხარით ეს კაცი ღირსია თუ არა. და გახამ გადააჭარბა ყველაფერს და დიახ, არა მარტო მე ვიხსენებ კიდევ ერთს მინდა გავიხსენო შენიცი, რომ 2000 წლის დასაწყისში კიევში როცა კიევის დინამო მოუგო გერმანიის ბაიერს, მაშინ კახაკალაძემ და დემეტრაძემ ოლმა ქართულმა გაიტანეს გოლები, მოიგო კიევის დინამომ, რეპორტაჟი მიყავდა გოდე მახარაძეს. თამაშის შემდეგ უკვე კახას მამამ და დედამ სუფრა გაშალეს კიევში, სადაც ჰქონდათ ბინა, თამადა იყო კახა და ის კოტე მახარაძე და მე ერთად ვიყავით და კოტემ დალოცა კახაკალაძე, დალოცა და რაც უსურვა ყველაფერი აუხდა რა. უფრო მეტიც არა. და ყველაფერი აუხდა და ღირსია ეს კაცი, რომ გამოჩნდება ჯერ მისი სილამაზე, მისი სპორტულობა, მისი ორატორობა და მისი ნიჭი, ყველაფერი გამოჩნდა და ნუ ეცხინებათ, ვინმეს აი ხარ გვაქვს საშუალება და უთხრათ, რომ ვერ იღებს ტელეფონს და უშა ძალიან ხშირად ტელეფონზე რომ ვერ პასუხობს. იმიტომ რომ სულ ქალაქში დადის. დარბის ყველგან სადაც რამე კეთდება და მისაღები ყავს კიდე. არა ბატონო, ყველაფერსო თავი დავანებოთ, ეხლა ჩემთვის მაგალითად ყველაზე მისაღები არის, როცა ჩინოვნიკი არ არის ხიპიანი ჩინოვნიკი და ის არის მაგალითი, ჯანსაღი ცხოვრების მაგალითი. ზუსტად ბატონო. კიდევ მე და ხო. არა, თქვენ ეხლა რა თქვა, თქვენ მაგალითი. ჩინოვნიკი არა ვარ. და ბატონი კახა აი ამ შემთხვევაში არის მართლაც მაგალითი. სილამაზის ჯანსაღი. აი ჯანსაღი ცხოვრების მაგალითი. ადამიანი რომელიც არ ეწევა, რომელიც აი თავისი ყველა
ყველაფრი ცხოვრების წესით არის სამაგალითო. აი მე ვფიქრობ, რომ ესეთი უნდა იყოს ჩვენი ჩინოვნიკები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ კაბინეტში დიდხანს უწევთ ძლომა, მაგრამ მათი არ უნდა იცვლებოდეს მათი ცხოვრების წესი, ისინი უნდა იყვნენ მაინც ჯანსაღი ცხოვრების წესით პოპულარიზაციის გამფარველები. ჩვენ გადმოვიდეთ მაინც ირაკლი გვილავაზე. ირაკლი გვილავას დიდი მადლობა, რომ ყველაფერს აკეთებს ჩვენი სპორტსმენები და ჩვენი ნაკრები იყოს წარმატებული. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ დეკემბერში ჩვენ გვეგმოთ საინტერესო ღონისძიება, სადაც ირაკლი უკვე დაგვიდა, რომ ჩვენ 100 წელი არის დიპლომატიური ურთიერთობის საქართველოსა და უკრაინას შორის. მე აქვე მინდა მოვიკითხო ჩვენი გერა დუმბაძე ელჩი უკრაინაში და ჩვენ გვეგმოთ საერთო ამხანაგურ შეხვედრას საქართველოსა და უკრაინის ნაკრებებს შორის და ფიქრობ, აი ირაკლი აქ უკვე ჩვენ მოლაპარაკება ჰქონდა და ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს ღონისძიება მაღალ დონეზე. ამაში ეჭვი არ მეყარება და ეხლა ჭუმბურიძეს ავარაპარაკოთ. დიახ, აი მაღაზი ჭუმბურიძე. გიორგი სვანიძე გველოდება გარეთ. გიორგი სვანიძე, დიდი ჯანმრთელი ცხოვრების წესის მოყვარული, ბიზნესმენი, სპორტსმენი, შვილი სოფლიო ჩემპიონი კარატეში. გიორგი სვანიძე, მამამისი, თვითონ მთელი ოჯახი. და გველოდება მეორე ბლოგში და ეხლა უკვე ჯუმბურიძეს უსმინოთ. მოგესალმებით. პოპულარულია წერლებში, სხვა შორის სასო ჯუმბურიძე ერთ-ერთი საუბრის წერალია. მე კახა ჯუმბურიძე არის იცი შენ რომ ფედერაციის პრეზიდენტი, ქართლოსი იყო ჩემი მეგობარი, რომელმაც ბენდელას თასი დაარსა და კიდევ ახთან ჯუმბურიძემ ყავს დიდი ნევროპათოლოგი. მამამისი ზავთო ჯუმბურიძე არის საქართველოს დამსახურებული მწვრთელი, ყოფილი ტანმოვარჯიშე, იქ დამსახურებული წოდება და კარგი. რა ჯუმბურიძეების როგორია? ამიტომ სალაპარაკო ალბათ ბევრია. ეს სალაპარაკო ბევრია, მაგრამ საცხოვრებელი ამბავი არის ამ ტოკიოში გამართულეს პრემიერ ლიგა. ეხლა მინდა აღვნიშნო, რომ პრემიერ ლიგაზე გოგიტას არაერთხელ მოუგია, მაგრამ ეს რახან სალიცენზიო არის. მეორე ჩატარდა ეს პრემიერ ლიგა, პირველი იყო გერმანიაში, იქაც მეორე ადგილი აიღო. მთავარი ამოცანა ჩვენი არის, რომ რაც ბადმა კახამ თქვა და ჩვენს ფედერაცია და შეპირება არის, რომ ჩვენ დავიღოთ ლიცენზია, ამისკენ მივდივართ, უფრო ახლოს ვართ. და დაგვრჩა მსოფლიო ჩემპიონატი და იქ იმედია, რომ არა 6-ეულში, არამედ медаლი უნდა ავიღოთ და მხოლოდ ესე შევიდეთ და ესე ავიღოთ ლიცენზია. რა შეეხება გოგიტას, ახლა ახლა ძიმე წონაში ასპარეზობს, რომ სწორედ თქვა კახამ, რომ ყველაზე მჩატე არის, ყველაზე პატარა არის. ქართველებში ყველაზე მაღალი ითვლება სპორტსმენებს ჩვენთან ნაკრებში, მაგრამ იქ უკვე პატარა. მაგრამ რთული არის, ხა იაპონიაში ჩადიხარ, იმათ ქვეყანაში ხარ, ოლიმპიადასის ქვეყანა ელოდება და ყველაფრით მობილიზებულები არიან და მაინც გადიხარ ფინალში, მაგრამ გასაგებია, რომ ხა მეორე ადგილი არ არის ესეთი. იყო მცდელობა, იყო ქულის აღების, რაღაც იქ მოხდა, რომ არ ჩაითვალა, მაგრამ თავი არის, რომ გოგიტა სუყურებთ, არის ფორმაში, შემართებით არის, ყველაფერს აკეთებს, მაქსიმალურად იხარჯება, რომ ყველაფერი და მოჭედრაგი გონია. ხო. და ცდილობს ყველაფერს, რომ მოკლედ გააკეთოს ის, რომ თავისი საქმით კარტეს ფედერაცია თვითონ რავეს ჩაეწეროს ისტორიაში, რომ ჩვენ აი პირველი კარტეს ფედერაციამ ლიცენზია აიღო და მოხვდით ოლიმპიადაზე. რაც შეეხება იმ სპორტსმენებს, რომლებიც იყვნენ კიდე ჩასული, მინდა აღვნიშნო დათოთ კებუჩავა, რომელმაც გაიარა რამოდენიმე ბრძოლა და აი მოგებული ბრძოლა მოხსნეს. დათოთ ტრადიციული. ხო, ტრადიციული. რამდენი ოქროს მედლის მფლობელი. კი, რა თქმა უნდა, ეს ძლიერი, აი ეს კაი ხანე არის, გამოდის და იგივე ჰენრი ვეკოას აი ამასაც ძალიან რთული კებუჩავა და არქანია, ხო? ეს დიახ, ტრიო. მე მგონი არ ჭირდება მთელი არმიის გაგზავნა რომელიმე ქვეყანაში, სამი გაზი გაგზავნე. ის ხო იყო ოსტროვ ფილმი რო იყო. მე უფრო მახსოვს 7-ეული, მახსოვს შესანიშნავი. ეს 4 პირდება კიდე. კიდე 4. ლევანა დააბრუნა. ჯორელაშვილი. კი, ერთი ყავს კიდე და სპატა და დავით პატარიძე, სხვა შორის კარგ ამ თავისი ზონაში, ახლა ისეთი ზონა აქვს, რომ ყველაზე რთული ზონაა ესეც, ესეც მოწედააღმდეგეები ყავს.
ამასაც ჰქონდა შანსი გასვლის და რამოდენმე წრე გაიარა, ნუ მე გამოეთიშა ასპარეზობას. Უბრალოდ მთავარი არის, ხა გოგიტას აქვს დაგროვებული მანამდე ეს ქულები, მანამდე რეიტინგში უფრო წინ არის, უფრო ახლოს არის. Და რა თქმა უნდა ეს ბიჭებიც ამ გასვლებით რამდენ ტურსაც გადიხარ, იმდენი ქულა გეწერება და ცდილობენ რომ რეიტინგში ესენიც იყვნენ და ადიან წინ. უსურვები ამ ჩვენ სპორტსმენებს და შემდეგი ეს მსოფლიო ჩემპიონატი, მსოფლიო ჩემპიონატზე, რა ვიცი, იმედია რომ უმედროდ არ ჩამოვართ იქიდან. დიდი მადლობა, ჩვენი პირველი ბლოგისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. სიმონიშვილი შემოინახეთ მეორე ბლოგისთვის, იმიტომ რომ ამას იმდენი კარგი ნამე აქვს სასაუბრო, თან სვანიცეს ველოდება და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ გილოცავთ, იმიტომ რომ ეს იყო სასაური, როცა ორი წლის წინ დავიწყოთ ამაზე საუბარი, რომ ჯერ კარატე როდი შევა ოლიმპიური თამაშების სიაში, აი აქ ვიჯექით გახადა, გახსოვს, ჩვენ საუბრობდით ობიექტივზეც, სხვა ტელევიზიებშიც, ეცინებოდა ბევრს, ჩვენ ცოტა უფრო სერიოზულად უდგებოდით ჩვენ აი ამ წინასწარ განზრახვებს და ყველაფერი ისე ასრულდა, აი როგორც გვინდოდა. და ღმერთმა ბოლომდე ასრულოს, იმიტომ რომ იმიტომ კი არა, რომ მარტო ღმერთის იმედად ვიქნებით, ხელი უნდა გაანძღიო, ხო? და ხელის გამძრევი ხალხი, განაცი კარგად გამძრევი ხელს ყავს და ამიტომ ვარც იმედიანად, მეთუმეტეს შერმადინის სამკულიანი დავიწყეთ. რო პირველად ეს არ წარმატებული კვირა იყო ქართული სპორტისთვის. ფეხბურთი, ნუ განგვაგიჟეს და ფეხბურთში ეს მოხდა რაღაც სასწაული. ამდენი ხანია, ახლა შენ მოწმე ხარ რომ ეკითხებოდნენ რომ ბატონო გამბრეთ. ეს გავიგეთ კარატეში, კარატბურთში, ყველგან, მაგრამ ფეხბურთში როდის? მე კიდევ ეუბნებოდი. 20 წელი ველოდებოდი გოგოების მსოფლიო ჩემპიონობას მონდურში, 20 წელი. და გახდნენ გოგოს ზაგნიძის თამადობით, ზაგნიძის თამადობით, როდის 4 წელს დავაჯილდოთ არა, როცა მონდურში ჩინეთში მოიგეს მონდური ჩემპიონატი. და ეხლაც მესამე ადგილი აიღეს აქ. არანაკლებ წარმატებით გამოვიდნენ და ამდენი ხანი ველოდებოდით იმ აი ჩაგდებული ნოკიერ ქართულ მიწაში მართვის აღმოცენებას, რომელთ ავტორები იყვნენ ნონო ჯაფრიდაშვილი და მაია ჩიბურდანიძე. ფეხბურთში არ არსებობდა რომ როდისმე არ ამოტივირებულიყავით რა. არ არსებობდა რა, მართალია ვამბობდით რომ უნდა დაიბადოს ტალანტები, როგორც იყო გუცაევი, დარასელია, ტიბიანი, შენგელია, სხვები, ეხლა გაბელია და სხვა. ჩივაძე, ჩივაძე და ასე შემდეგ, ნუ მესხი მეტრეველი უკვე სხვაობა და ბოლოს და ბოლოს აგერ ჭანყვედაძემ და მთელი მისი გუნდის წევრებმა მართლა გაგავრცეს ხალხი. მოკლედ ეს ჩვენი პირველი ბლოგი, მე მგონი ძალიან საინტერესო გამოგვივიდა რა. ემოციური, ტემპერამენტიანი, ოპერატიული, სრაფი, სახეზე ვატყობა რეჟისორებს სანდროს და ირაკლის მაყობილებას და ამიტომ რამდენიმე წუთის შემდეგ დავიწყებ მეორე განყოფილებას. არა ნაკლებ საინტერესოს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მეორე ბლოგი შეგახსენებთ რომ ეს გახლავთ სპორტული ток-შოუ, სპორტული მიმოხილვა კახა ბასილიასთან და ჩამლეთ ხუხეშვილთან ერთად. პირველ ბლოგში ჰქონდა საუბარი ბევრ საკითხზე, მაგრამ ძირითადად კარატეზე, არქანიეს გამარჯვებაზე. გამარჯვება დიახ იაპონიაში ფინალში გასვლა და ნუ მცირე უპირატესობით მოუგო მას იაპონელმა, 26 კილოგრამით მძიმე მასპინძელმა იაპონელმა და არქანიემ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა იმისაკენ, რომ 2020 წლის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობის ლიცენზია მოიპოვოს. და აი ახლა შემოგვიერთდა მეორე ბლოგში, ჩვენი პირველ ბლოგში ვსაუბრობდი და მის შესახებ გიო სვანიძე, ადამიანი რომელიც სპორტთან არის დაკავშირებული მთელი თავისი სულის კვეთებით, მთელი ოჯახით. შვილი ყავს სოფლიო ჩემპიონი კარატეში, მამა ყავს სოფლიო ჩემპიონი საერთოდ შეხედულებით და თავისი მოსაზრებებით და იმით, რომ აი ესეთი ოჯახი ყავს. ოქროს ქორწილში ვიყავი, 50 წლის სტაჟი ვოვოგუსები ყავს სხვადასხვის, ეხლა მომავალ ბლოგში ვოვო იქნება. პირველ ბლოგში ლაპარაკობდით გიო სვანიძე შემოგვიერთდება, ეხლა ვლაპარაკობთ რომ ხელისგულზე სადარებული ვლადიმერ გუცაევი ყავს, რომელიც გვისმენს და რომელსაც ხედავთ ალბათ ტელემაყურებლები. და მესამე ბლოგში ის გააგრძელებს საუბარს, რა თქმა უნდა, ფეხბურთის შესახებ და ჩვენ სწორედ გიოს ოჯახის შესახებ საუბრობდით.
გიოს ოჯახის შესახებ, სადაც მე ვიყავი ახლა სხვადასხვა კახეთში, მე და ევა, სტუმრები ყავდა სოფლის სხვადასხვა ქვეყნიდან და ეს სასწაული, რომ აი ჯარისკაცის მამაში იქ როდესაც სერგო ზაქარიაძე აი ამ მამის როლში რომ ამ ვენახს რომ შეყურებს და შენ რა მოგიყვანა შენ დალოცვილო შენ შემადლია აი ესე დადის მამამისი ესე დადის გიო მართალია ხურძენი არ არის ზეთის ხილია მაგრამ რამეში რომ ვალ შენ რა მოგიყვანა შვილო მოგლეთ გიო სპორტული ოჯახი და დიდი მეორნე ადამიანი რომელიც მართლა ვასლავთა შორის მოიხსენება მაგრამ ჩვენ არ დაგვამიზეს რომ პირველი ბლოგი დაგყავს არქეოლოგი ის პირველ ბლოგში ისე გავაჩუმეთ რომ მე მგონი არქეოლოგიური გათხრებით აი ახლა საშა ჩივაძე რეკავს ვოვა ალბათ იგზნო რომ აკახან საშა ჩივაძე ალექსანდრე ჩივაძე ჩვენი გმირი კიდე ერთი ახლა ტელეფონზე რეკავდა რა თქმა უნდა ვერ ავიღებ ახლა ტელეფონს მაგრამ მაინც ყველა მიცოდეს რომ აი ამ სტუდიასთან კოტე მახარაძის და რეზო ჩხერიძის სტუდიასთან რომელიც გიო ხუცშვილის სახელსაც მიიღებს ყველა სახს კავშირი ისე რომ გიო სვანიძესთან მერე გადავალდგახა და ეხლა ჩვენი ვაჟა სვიმონიშვილი არქეოლოგი კალანბურჩი რომელსაც ბევრი აქვს სასაუბრო ვალაბარაგო ვაჟა არ ვიცი რომელ რა სიღრმეში გათხარე ნუ მითხარი სადი ყავი 1000 მეტრში 2000 მეტრში არქეოლოგი. დაიწყე შერმადინ მაგი დაიწყეთ. რა რამდენი ყავს საბაბა. სპორტის ესე იგი რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრებისთვის თავარი ჩვენთვის ახლა თავარი თქვა ამოცანა არის ნაკრების თქვა წარმატება ხო? აი ნაკრები არის ეგივე ახლა უყურებთ ფეხბურთს გვიხარი აქვს იაუნებს სწორედ ასეთივე სიხარული იყო 2011 წელს, როდესაც ევროპის ჩემპიონატის საგზური მოიპოვეთ და მეორე უკვე იქ 2011, 13, 15, 16, 3 ჯერ ვიყავით ევროპის 4 ჯერ ვიყავით ევროპის ჩემპიონატზე და ძალიან დიდი ანუ 4-ვე ევროპაზე გავყევი გუნდს და ძალიან დიდი რამეა, როდესაც შენი გუნდი თამაშობს ურევია სოფლის საუკეთესო ევროპის საუკეთესო გუნდებს შორის. და ამაში, როდესაც იმედი მაქვს რომ გავანათ ფაბულოს რაღაც, ამაში ჩვენ კიდევ ერთხელ დავწუნდებით. და აი აქედან გამომდინარე, თითოეულ დეტალს, თითოეულ მოთამაშეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გუნდისთვის. ესე იგი, ვთქვით რომ არ გამომჩეს ლეგიონერების ყველა ლეგიონერის თემ, ჯერ შერმადინის თამაშს უყურე გუნდში, შემდეგ შენგელიასი და ნამდვილად ქსიამონოს, როდესაც ქართველი საქართველოს ნაკრების წევრი, ესე რეგი მერე წავიკითხე იქ მიმოხილვაში იყო ესეთი რაღაც კოლოსალურმა შერმადინმა მორნარი დაამარცხა მონტენეგროს გუნდს ძლიეს სათაური იყო ასეთი და როდესაც ტექსტი ასეთ რაღაცას ამოვითხრა როდესაც შედიოდა ფარქვეში ესეთი შიშის ზასცემდა ეს ქართული სიტყვა რაღაც მსგავსი ეწერა ნუ ვერაჩერებდნენ რა გიორგის და რა თქმა უნდა ეს გამოჩნდა ტელევიზიითაც ნახეთ, მაგრამ მთავარი ჩემთვის ის იყო რომ მან ბოლოს ისროლა სამკვლიანი. სამკვლიანი სროლა რა თქმა უნდა შეუძლია და ტექსტიც დავწერე მიმოხილვაში რომ გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ ვისაც შენ უყურებდი საქართველოს ჩემპიონატებს და ვიდეოებს თუ როგორ ვავარჯიშებდი საქართველოს ნახავს. 300-დან 250 სამკვლიანი აქვს ჩაგდებული. ეს ზღაპარია. ვერავინ არ ჩააგდებს პერიმეტრის ხაზის მოთამაშეებს სხვადასხვა 300-დან 250 მე ვარჯიშებზე გეუბნები რომელსაც ესწრებოდნენ საქართველოს ნაკრების მწერები ზურა თომარაძე იყო მაშინ საქართველოს ნაკრების მწერი და ესე იგი ისე თქვა მე რომ რა თქმა უნდა გასაკვირი არ არის მათთვის ვინც იცის რომ გიორგი შეუძლია ამერ მაგრამ თავარი ის არის მაგალითად ჩემთვის რომ როდესაც უცხოურ გუნდში გადადიხარ იქ ჯერ მწვნელი ნდობა უნდა მოიპოვო მოთამაშეებმაც უნდა შემოხედონ როგორც ლიდერს რომ ცენტრმა რას ვისაც ფარზე გამაგრე ფარის გამაგრება ევალება და იქიდან ქულების მოგრება იმან ცენტრმა ადგე და საფულიანი დიახ ის რომ გიორგი ხშირად იცვლიდა გუნდებს და აქედან გამომდინარე ვერ ახერხებდა საბოლოოდ ხნელის იყო შეხედვით ჩვენ ნობაც ვერ მოუპოვებია მაგრამ იყო ერთი გუნდი კანტო სადაც მართლაც კარგად
გაიხსნა სამქულიანები არა, მაგრამ შორიდან კარგი სწორეულ ორქულიანებს ისრო და უკვე, მაგრამ სწორედ მაშინ წაიყვანა დევიდ ბლატმა მაკაბიში და მას მერე ის ხო დიახ მაკაბიში ახლა დაიწყო და ახლა უკვე მეორე სეზონია უნიკახაში და უკვე ეს სამქულიანი რა თქმა უნდა 26 ქულა იყო და ძალიან კარგი, მაგრამ იმის წინაპირობაა დარწმუნებულია რომ გაბედავს სამქულიანსაც შორეულ ორქულიანსაც ისრის და რა თქმა უნდა შეუძლია ჩაგდება. სხვა შორის დაუწუნეთ როლის თქვა სტილი მოდანის დიახ. მე დაუწუნე, იმიტომ რომ ზემოდან ესრო და აქ აი ზუსტად თამაშის წინ მე და სანდრო გვედაძე უყურებდით ვიდეოს, სადაც ესროდა ეგ 10 წლის წინ 2008 წელს სანამ წავიდოდ ესრო და სამქულიანებს ორქულიანებს მაღალ ნახტომში ზემოდან ეს იყო მაგალითი რომ უნდა ვაჩვენო ბავშვებს თუ როგორ უნდა ისროლონ და ეს კარგად ახსოვს თოკო შენგელიესაც, იმიტომ რომ თოკო საქვარიშობდა ერთი თვე სხვადასჯორის ჩვენთან დარბაზში დაბლა ვარჯობდა, აქ იყო ნიკოცკიდიშვილი, თოკო შენგელია, გიორგი შერმადინი, ირაკლი კეიდია, მოგლეთ რა ვიცი ვინ არისო და რევაზაშვილი რომელიც იყო ყველაზე მაგარი სამწუხაროდ რევაზაშვილი ისე ვერ გაშემოსავლი საქართველოს ჩემპიონატზე. მოგლეთ თავარია რომ გუშინ შერმადინი იყო MVP ევროპის თასის, აი მაგაზი გავამახვილოთ უკვე სროლას თავი დავანებოთ. დიახ, ნუ უბრალოდ იმის თქმა მინდოდა რომ ისეთი სტაბილობა დამჩა თითქოს საჯარიმო ესული მისთვის, ახლა ამ სტუმარ ადამიანისთვის მანძილი მანძილი ხო მოკლე მანძილი, იგივე საჯარიმო იქნება სამქულიანი შეუძლია და ვფიქრობ მოგლე წასავლი მოხდინა 25 MVP გახდა რა თქმა უნდა, ოფიციალურად არ გამოცხადებულა, მატჩის MVP არის რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ტურის MVP-ც ნუ რა თქმა უნდა ყოლებიც ყველაზე მეტი აქვს და მაგრამ თამაშები ნახეთ ყველა სხვა თამაშები და მარკეტინგის კოეფიციენტი საუკეთესო. სხვა შორის დევიდ ბლატის დამარცხება შეიძლება გუშინ შენგელიას ოლიმპიაკოს თმის და ესე იგი 17 ქულით აგებდა მეოთხე პერიოდის დასაწყისში და 4 ქულამდე შეომცირა შენგელიამ ბოლოს ეფექტუალურად ჩატენა, მაგრამ ბოლო წამებში მაინც ვერ და შენგელია იყო საუკეთესო. შენ 20 ქულა ქონდა შენგელიას, მაინც დამარცხდა მისი ბასკონია. ну შენგელია უკვე არის სტაბილური ლიდერია, სტაბილური ლიდერია, ის ისეთი ლიდერია რომ მას ყველაფერი შეუძლია კიდეს და ყველაფერს აკეთებს რაც გულს. მოგლეთ შენგელია უკვე არის დიდი ხნის განმავლობაში სტაბილური ლიდერი ევროპაში საუკეთესო და კიდე გაირო NBA-ში არ წავიდა რა, NBA-ში მაგარი იქნებოდა, მაგრამ აქ ახლოს ყავდეს ბოლოს და ბოლოს გვერდში ყავდეს რო 2 საათის შემდეგ გადაფრინდეთ და მოეხიოთ და თვითონაც გადმოფრინდეს. მოგლეთ, დორეგა შენგელია არის უკვე ჩამოყალიბებული დიდი პროფესიონალი. და სხვა ლეგენერებზე ვისაუბრეთ. დღეს დილას ზაზაფაჩულიას ოფიციალური დებიუტი შედგა დეტროიტში. 6 ქულა ჰქონდა, 4 პასი, 7 მოხსნა, შვენურად ითამაშა 15 წუთში. 7 მოხსნა. 6 ქულა 4 პასი. 6 ქულა 4 პასი. კიდე აღარ მახსოვს დეტალებს. მარკეტინგის კოეფიციენტი. ეკრემოდა ძალიან მაღალი. იმ წუთებისთვის რაც თამაშობდა. ოჩა ზაზა. ოჩა. ზაზა ფაჩულია. კიდე ვაიმე რა ორატორიიზდება ეს? ახალ გუნდში. დიდი ჩინოვნიკი იქნება. აი კიდევ ერთი. ბოვა, გუცაის ზეუნები, რომელიც ჩვენ გვისმენს და გიოს ვამიძეს. ზაზა ფაჩულია კიდევ ერთი გუბერნატორი სპორტსმენი გვესდება. სულ მალე ვიხილავ ჩვენ ამას, მაგრამ უნდა გააგრძელოს ჯერ თამაში. დიახ. დიახ. რა ვიცი, განვაგრძოთ ლეგიონერებით. ლეგიონერებზე გავაგრძელოთ ლეგიონერებს საუბარი. დიახ, ნუ ბექაბუჯანაძეს პაიჩი რომელიც თამაშობს, მას ბოლო თამაში არ უთამაშია. თუმცა იგი მალევე დაბრუნდება და ისე განაგრძობს. ყავს ჩვენ საქართველოს ლეგიონებზე ლაპარაკობთ, საქართველოს ნაკრების წრეში განვიხილავთ და ნოემბრისთვის ჩვენ ნოემბრის მატჩებისთვის ჩვენ დაგვჭირდება ერთი უცხოელი. ყავს ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენოთ, რომ ნოემბერში და დეკემბერში გვაქვს დაჩენილი სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ორი მატჩი. ორი თამაში ჩასტარებს ისრაელთან და ისრაელთან თბილისში და ესტონეთში. დან გასვლა. დიახ. და ესე იგი ამ მატჩებისთვის მწვრთნელი ალბათ ევროლიგის მოთამაშეებს ვერ გამოიძახებს,
იგივე შენგელიას და მეტ ჯენინგს. გამოძახებით კი გამოიძახებით, მაგრამ არ გვაძლევენ და. ია. გამოძახებაზე არ. და ესე იგი, სწორედ რომ არა და ეს რომ არა ეს თქვათ ჯიუტობა ფიბა ფიბას თეროლიგის ერთმანეთს შორის ჩვენ შეიძლება მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრილიყავით თონი დავინახეთ რომ თონიკე შენგელია იგივე ევროლიგის ნახევარი გუნდია და საქართველოს ნაკრების ნახევარია რა თქმა უნდა და ძალიან ძლიერი მოწესრიგება ეს გარეშე თორნიკე შენგელიაო და შეუჩერებელია თორნიკე შენგელი. რა თქმა უნდა, გერმანიას ორივე მატჩი მოუგებდი თორნიკე როკოლო და მასში დარწმუნებული ვარ და უკვე როდესაც ლაპარაკობ საქართველოს ნაკრების სოფლიო ჩემპიონატზე გასვლაზე ეს კიდე ახალი საფეხური იქნებოდა სოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრას. ვინ იფიქრებდა ისე როგორც კარატეს ოლიმპიურ თამაშებში, ა? და თან ლიცენზიის აღებას. ვაჟა, ესე იგი გოგაბიტაძე. გოგაბიტაძე. ორმაგდებელზე ნაკლებს არასრულებს. ეს არის სხვადასხვა გოგაბიტაძე არის ადამიანი, რომელსაც ღმერთმა დაანათლა დაფარება ისე, რომ ჯარიმის ზღვარზე კი არაფარებს. სუფთად არცერთ ჯარიმა მე არ მგონია. ჯარიმა არ მიუღია მაგას, როცა აფარებს. ნუ არაღაც სასაული, ეს არის თანაც საშუალო დაფარება აქვს 3, 4 და 5 თამაშებში. ერთ თამაშში გონდა 6 დაფარება, თუ არ ვცდები. და ისრაელთან 4 ჰქონდა. აუ და მოგლეთ. და სხვა წეს ზუროსმა მაგ თემას განაგოს ბოლო წუთებზე შერმადის ნაცვლად, რა თქმა უნდა შერმანი გამოსტილია, ორჯერ გამოსტილია ფაქტობრივად, მაგრამ ბიტაძე ათამაშა ისრაელში გადამწყვე წუთებში და როგორ ახსნა ეს რომ ჭირდებოდა მოთამაშე რომელიც ესე იგი დაფარების სტილის მოთამაშე ჭირდება რომ ჭირდებოდა რომ ესე იგი მეტოქე რომ შემოდიოდა იცოდეს რომ ის ვერანაირად ვერ ჩააგდებოდა რა თქმა უნდა ზონებს შენერად კეტავ შერმადინ მაგრამ ამ შემთხვევაში მოძრავი შერმადინ მოღრი დაფარებას გააკეთეთ ეგეც ორი დაფარებას მაგრამ გოგი ბიტაძე იქნება მსოფლიოში ყველაზე გამორჩეული კალათბურთელი, ვისაც ექნება დაფარებების მეტი რაოდენობა. გოგი ბიტაძე 3 წელიწადში იქნება, მე ფიქრობ, თუ ევროპაში დარჩა ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო NBA-ში თუ გავიდა, იქაც ერთ-ერთი საუკეთესო. ამას ვამბობდი, შენ გახსოვს 2015 წელს ოლიმპიური ახალგაზრდული თამაშები რო ჩატარდა და მარტო ბიტაძეს რეპორტაჟის დროს ბიტაძის გვარის გარდა არაფერი არ მითქვამს და მე ბიტაძე ისრაელში რო ჩავედით, მე და შენ ერთად ვიდექით, მაშინ ტელეგონდი იქ იყო და მითხრა რომ ბატონო ჯამლეთ მოვიდენ და მითხრესო. ჯამლეთ ხუღაშვილი, ან შენ ნაცავეო და ამ ფულს აძლევთო რომ მარტო შენზე ლაპარაკობდა 2015 წლის ოლიმპიურ თამაშებზე. აბა ვიზე მელაპარაკა, ბიტაძე იყო. თამაშობდა იმასე. ბიტაძე იყო ვასკლავი და აგერ დაამტკიცა. კიდე დანარჩენი მინდა ვჭა. ნუ გიორგი სინცაძე ყატარში თამაშობს. იგი ყატარში ჩვენი კახაბასილე არის პოპულარული ყატარის პრინცესა კახას მეგობარი და ყატარში თუ რამე ჭირდება მოგის რაღა მე შენ დაგავალებ მაგას მერე ნიგაც კიდიშვის რა თქმა უნდა უთამაშია ძალიან ბევრ ქვეყანაში ყატართან ბახრინი ბახრინში თამაშობდა არბიც გაითერა სულ საუგედესო იყო ნიკას მონაყოლებიდან ვიცი რომ იქ რა თქმა უნდა, არ არის ის დონე როგორც ევროპაში, მაგრამ არის თქვა რამდენიმე კარგი ლეგიონერი და ესე იგი იმ ლეგიონერებს 40 წუთი გარანტირებული აქვს 40-45 წუთი და ჩვენ სწორედ ეგ წვირდება გიორგი ჩაძეს ჭირდება დრო იმიტომ რომ მას კლასი უკვე იმდენი აქვს და საკმარისი აქვს რომ როდესაც იგი ჩამო ნაკრებში თავის საქმეს 25 წუთზე ნაკლებს არ ატარებს ახაც ნაკლებში კიდე ხო არავინ დაგჭა ახლა არავინ ნუ რა თქმა უნდა ხა შეიძლება ლაპარაკი მანუ ჩარმარკოიშვილის შესახებ მას ტრავმა ოპერაცია აქვს გაკეთებული და ნუ ნოემბრის თამაშებში არ იქნება ისე ტელემაყურებლებმა იციან რომ კალათბურთის გულშემატკივრებმა რომ მანუ ჩარმარკოიშვილის სამწუხაროდ აი ამ დიდ პროფესიონალისტთან ერთად ყველაზე დიდი პროფესიონალი მანუ ჩარია მე რაც მახსოვს მანუ ჩარმარკოიშვილი მაგალითი უნდა გახდეს ყველასთვის. აი ეგეთი პროფესიონალური მიდგომა არ არსებობს და მიხარო და როცა ნაკრებში ხო ცეთ ახლა ორმე ერთ ოთახში არიან ხოლმე. სასტუმროში მანუჩართან რო იყო შერმადინი მე მიხარო და რომ პროფესიონალიზმს ასწავლიდა შერმადინს და მანუჩარ სამწუხაროდ აი ამ პროფესიონალისტთან ერთად
გაზდებს სულ ტრავმებს. რეჯო ემილიაში გაიკეთა ოპერაცია მან ერთი თვის წინ თუ უფრო მეტი და სწორედ წინა კვირას იმავე კლინიკაში გაიკეთა ოპერაცია გიგაჯანელიძე და გიგაჯანელიძე არის ფორვარდი, რომელმაც ითამაშა სერიაში, ანუ იგი წლეულს გადმოვიდა ტრიესტესთან ერთად სერიაში, პირველი თამაში ითამაშა და პირველი თამაში მეოთხე წუთზე მიიღო. გიგაჯანელიძე ცოტა უცნობია ჩვენ. რა თქმა უნდა, სერიაში თამაშობს ქართველი ეს მამუკელაშვილი. მამუკელაშვილი ამერიკაში არის და რა თქმა უნდა ემზადება, ნუ სეზონი არ დაწყებულა ოფიციალურად, რა არის ამ ხანაგურებმა ნოემბერში იწყება კოლეჯების ლიგის თამაშები და ნახოთ. და სამწუხაროდ ნიკა მეტრეველი, ესე იგი ძალიან მაინტერესებს ეს ამხელა. აი ეცირა ერთი წუთით საშა ჩივაძე რეკავს, ეხლა უფლება არ ამაქვს, მეორეთ რეკავს და არ უპასუხო. ვოვა საშა, სატელევიზიო გადაცემა მიდის, პირდაპირ ეთერში ვართ. ვოვა გუცაევი აგვიზის, პირდაპირ ეთერში ვართ. საშა, ვერ ავიღე ტელეფონი, მაგრამ ეხლა მეორე ბლოკში მე ჩემ თავს უფლება არ მივეცი, რომ სოფლიოს ვარსკვლავი რეკავდეს ფეხბურთში და ტელეფონი არ ავიღოთ. შენი ხმა ესმის, ჩართული ხარ სპიკერზე და მიესალმე ტელემაყურებლებს. თანამართავრობის სოფლის ზონაზე ხალხს ჩემ მეგობარი ვოლა გუსეევი და იხარია და ჩვენ საქართველოს ულოცავ ამ დიდ გამარჯვებას. შენ ძილოცავ საშა, ბოლოს და ბოლოს თქვენი ჩაყრილი მარცვალი აღმოცენდა, ბოლოს და ბოლოს, და რეკორდის დავარტყით, 4 თამაში 4 მოგება, ეს არ გვახსოვს არასდროს. ძალიან ჯამეს რამეს ესე იცავო. გენიალური ბურთები გავიდა საშა. მადლობა საშა, ლეგენდა ხარ საშა, ლეგენდა. და ესე უნდა იცოდეს თელმა მსოფლიომ. აი აქე, შენ ლეგენდა ხარ, მეორე ლეგენდა აგვიზის ბოლო გუცაევი და რა თქმა უნდა ყველას, ყველა დიდებულ ფეხბურთელს აგერაქ კახა ბასილია საშა, ჩვენი კარატეს ლეგენდა, ჯუმბურიძე, კომიტეტის თავმჯდომარე, რომელსაც ეხება სწორედ ეს კარატე, და აქ არის კიდევ ვაჟა სვიმონიშვილი, არქეოლოგი კალათბურთში. გუშინ შერმადინმა, შენმა ჯილამ, შენ კარგად გახსოვს მისი გაზდა, შერმადინმა დაანგრია ევროპა. მადლობა საშა, მადლობა. აა ვოვა იცოდა საშამ სად რეკავს, იცის ვოვა სად არის გუცეევი. ხომ აბა ну ника мерезм кითხეთ და ნიკას თამაში ახლა ნახე დუდუ დანიელის მემორიაზე და სხვათა შორის მის პაპასთან, ბაბუასთან ერთად უჯექი და გულშემატკივრობდით, იმიტომ რომ მართლა შეუძლია არის რადგან ნიჭიერი მოთამაშე და ტრავმების გამო ფაქტობრივად ერთ სეზონი გაუსტა. ну მანამდე თქონა ტრავმა. ძალიან ნიჭიერი ბიჭი, ძალიან ნიჭიერი და ის გამოგვადგება ჩვენ კიდევ. დარდაგვავიზეს ვისი შვილიშვილია. თბილისის დინამოს, ესე იგი ერთ-ერთი პიონერის ქართული კალათბურთის, ვაჟა გვანძელაძე, აკადემიკოსი მედიცინაში და აკადემიკოსი ადამიანობაში, აკადემიკოსი კალათბურთელობაში და ოჯახის გაზდაში. მისი ოჯახიდან ჩვენ რამდენიმე საუკეთესო კალათბურთელი ყავს საქართველოში, სხვათა შორის ყავდა და ყავს. მოგლე დულასანაძეს ველოდებით, ჯერ უგუნდოდ არის და იმედია რომ ფორმას არ დაგაგა. ხო, ნუ თუ კალათბურთში გუნდს ვერ ნახავთ, კარატეში ჭირდება ოლიმპიადაზე კაცი, დულასანაძე კარატისტია სხვათა შორის და დანარჩენებსაც ყველას მოველფეროდ მიულოცოთ. გიო, ა გახა გადავიდეთ რა გიო, გადავიდეთ ჩესარისას, თუმცა შენი პროფილია, შენი ჩვენი პროფილია მაინც, იმიტომ რომ ზუსტად რომ გიას
ვაჟი ჩვენი შესანიშნავი წარმატებული ახალგაზრდებში ყოველ შემთხვევაში და ეს იყო მართლაც ისტორიული მოვლენა. მე ისე მაგის გიო სვანიძის ვარს მე მაინც ვეძახი ჰოლივუდის ვარსკვლავი. ალბათ რომ შეხედავ მართლაც ჰოლივუდის ვარსკვლავია, რამდენიმე ენაზე მოსაუბრე, კარატეში მსოფლიო ჩემპიონი, დიდი მეურნე, საერთაშორისო ზეთისხილებში მაგისტრულიც არის. რა თქმა უნდა, პირველი ხეები მაგანაც დარგო და უბრალოდ უნდა გიხაროდეს გიო ესეთი ოჯახი რო ყავს და მართლა სასწაული რა და ჩემი მეუღლის ევა სიტყვებს გეთქვი რომ აი უნდა იყოს საჩვენებელი სანაკებო ოჯახი თქვენი ოჯახი. დიდი მადლობა. და მამაშენია დღეს თბილისში არ არის, იქ მოკითხვა გადაეცი, არავითარი პრობლემა მამაშენს არ ეკნება. იმან ებრაულად ადმია ეს რი 100 წლამდე. ვეცი ეს მოსე რო იყო ესე 100 წლამდე უნდა იყოს გაიხარზე იგი კუნთ მაგერად და კიდევ დავიწყე იმით რომ ოქროს ქორწილზე რომ მივედი და 50 წელს ოქროს ქორწილი არის ერთი მეგობარი ჟურნალისტი მივიყვანე და რომ ვეუნები ესე იგი რომ გარიზე მამამის გარის ვეძახით რომ აი ამის ოქროს ქორწილიაო და კი მაგრამ ეს თვითონ 50 წელსაო და შეხედულებითო და 50 წელს ოქროს ქორწილი როგორ აქვს დიო გარძელი გენოჩები აი ახას სიტყვები შენთვის ახა ახა შენი ფთა არაფერი ნუ რა უნდა გააგრძელოს ახლა მართლაც ახალგაზრდებში წარმოედგეთ ახლა ლასვეგასში რომ გამოვა ადამიანი და იქ გამოიმარჯვებს ჯერ ლასვეგასში ჩასულ როგორია მე იქ შეჯიბზე გამოსვლა და ეს არის მართლაც სამაგალი თუ ახალგაზრდა რომელიც ყველანაირად განვითარებულია ჰარმონიულად განვითარებული სწავლული ფიზიკურად მომზადებული ულამაზესი კაი ოჯახის შვილი და და ზუსტად აი ესეთ ხალხზე დგას საქართველო და ზუსტად აი ამ ხალხს როცა უყურებ შენ წამს რომ საქართველო გაფრთხინდება და საქართველოს აქვს მომავალი მიუხედავად იმისა რომ დღეს იცით რაც ხდება ეს მარიხუანა და ეს უბედურება ვიტო მაგრამ ზუსტად ესეთი ახალი ყველაფერი კარგად დამთავრდება რა თქმა უნდა საქართველო ის ქვეყანა როცა ხავს საქართველოს ესეთი ვაშკაცები ფიქრობ რომ მას დიდი და წარმატებული მომავალი აქვს წინ რა თქმა უნდა და ჯერდიას დიდი იმედი გვაქვს ერთ ჩართვას გავაკეთებ როდესაც ჩემი იუბილე იყო შენ გახსოვს გიგელ ხუხაშვილი დიდი დრამატურგი იყო სვადაშორის კოლა იყო მახარაძე თამადა გიგლა მოადგირე და გიგლა ადგა მაშინ საქართველოს გადარჩენა არ გადარჩენის 20 წლის წინამდე არ უფრო მეტი 94 წელი იყო გადარჩენა არ გადარჩენის საკითხი იყო და წამოდგა და თქვა რომ ქვეყანა სადაც ყველა სიმღერითა და ცეკვით იღვიძებს და სადაც ყველა სიმღერითა და ცეკვით იძინებს არასდროს გადაშენდები ჩვენ დაუმატოთ ქვეყანა რომელიც სოფლიოში ოლიმპიური მედლებით სოფლიო ჩემპიონის მედლებით ევროპის ჩემპიონის მედლებით ერთულ მოსახლეზე პირველ ადგილზეა სოფლიოში არასდროს არ გადაშენდების გია შენი დროც მოვიდა გაიხარეთ ბატონო ჯამლეთ უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენ მაყურებლებს ჩემთვის ულოცავ იმ გამარჯვებებს, რაც ჩვენ ფეხბურთში ამ დღეებში მივაღწიეთ. ჩემთვის აი განსაკუთრებულად ბედნიერია და ის წუთები და ის დროები, რომელიც თქვენთან გატარებულია. ბატონ კახასთან, ვოვასთან, დღეს აი ნამდვილად ბედნიერად ვგრძნობ თავს, რომ ამხელა აი თქვენ დროს იტყოდნენ ჯამაათთან, ამხელა ამხელა ხალხთან, ამხელა ლეგენდებთან, ამხელა ლეგენდებთან მიწევს მეც ჯდომა და ერთი ორი სიტყვის თქმა, რაც ნამდვილად ჩემთვის, როგორც ჩემი ოჯახისთვის, мама ჩემისთვის, ისე ჩემთვის დარეკვას რა უპრიანი იყო. არავინ არ დამიჯერებს, რომ არც ველოდებოდი და არც არაფერი არ მიდგომ საჭას. ჩივაძისთვის და როდის დარეკა რა დროს რა ნუ ცანაც საშა ჩივაძე ჩვენ ესე იგი ქართველებში ყვავს საქართველოში ესე იგი საშა ჩივაძე რომელიც წლების განმავლობაში იყო საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტანი მურთას ხურცილავა ისიც წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირის ნაკრების კაპიტანი და ჩოხელი რომელმაც ერთხელ გამოიყვანა მართალი ერთხელ ეგეთა კაპიტნის სახოვი მაგრამ ისიც ხო იყო კაპიტანი საბჭოთა კავშირის ნაკრების როცა ევროპის ჩემპიონები გახდით. აბა, და გაგძელეგია. და განსაკუთრებით და მოგუცეები გვიზის, მოგუცე. განსაკუთრებით აგერ. ოპერატორებო, თერმოდრებო მოგუცეებს. ბატონი ვავა, ჩვენ ნამდვილად ლეგენდა, ცოცხალი ლეგენდა ყავს აგერაკ, რომელმაც მესამე ბლოკში. ხო, მე რომელიც მესამე ბლოკში გამოვა.
და კაიზერთან, რომელმაც ულამაზესი გოლი შეაგდო და საქართველოს მოუტანა ეს დიდი ბედნიერება და სიხარული იმ დროისთვის. ნამდვილად მე აქტუალებული ვარ. ტოლერანტობის კიდევ ერთი განსახიერება. აი იმ თამაშში 91 წელს 13 მაისს ორი გოლი გაიტანა ქართველმა აფხაზმა და ქართველმა ოსმა. ესე იგი, ჯერ ამანგა როცა უკვე თითქოს წაგებული კონდა რომ გადატეხა გუნდი, როცა გაათანაბრა ანგარიში, რაღაც ყუმბარისებული დარტყმით, ლაფსობს და მერე ფილიგრანული ტექნიკით ვიტალი დარასელიამ გადამწყვეტი გოლი გაიტანა და ვიტალი 25 წლის ასაკში გამოგვედიშა. ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ მე გავხსენი სხვებთან ერთად მემორიალური დაფა ფედერაციის ხელმძღვანელებთან, სხვებთან ერთად მე როგორც ბებერმა კომენტატორმა, ამის პრივილეგია მაქვს ხოლმე და აგერ ოცეები არ იყოს და გისმენს და იო, შენ დიდ სპორტულ ოჯახს უსმენთ. ესე იგი, მე ორი ოდე სიტყვით პირველ რიგში კიდევ ერთხელ მივესალმები, ყველას ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე თქვენს გვერდით ვარ. მამაჩემი თქვენ გახსოვთ, რომ აქ დროს კალათბურთში ლევან მოსეშვილთან ერთად და იმ პირველ დინამოსთან ერთად თამაშობდა. შემდგომ გახდა მე მახსოვს მეასე საშუალო სკოლის კალათბურთის გუნდის ნაკრების მთავარი მწვრთნელი, გუნდი რომელსაც ავარჯიშებდა შემდგომ მამაჩემი გახდა საქართველოს ჩემპიონები და სკოლის ჩემპიონატი ტარდებოდა. სკოლის ჩემპიონატი ტარდებოდა და გახდნენ საქართველოს ჩემპიონები. და აი მე უბრალოდ მახსოვს აი ეს ურთიერთობა ბავშვებსა და მამაჩემ შორის რა. აი ეს იყო აბსოლუტურად ნამდვილად ერთი გუნდი. მამაჩემი იყო მოწაფე და მოწაფეებიც იყვნენ, მე მგონი აი მწვრთნელები. ისეთი ისა შეხმატკვილებლობა არ არსებობს. მე კიდე პატარა ვიყავი მაგ პერიოდში, რომ ვინმეს რაღაცა დაბადების დღესასწაული რამე ყოფილიყო და მამაჩემი იქ არ ყოფილიყო. ჯერ ხო ნუ მამაჩემი ისედაც მთელი უბნის დიდუბის და წერეთლის ის იყო, რა ქვია, თვალი იყო და მე ასე საშუალო სკოლაში ფიზკულტურის მასწავლებელი და ნუ აი ყველა გაგიჟებული იყო. ხოიცნობდა, იმიტომ გეუნები რა, რომ უყურებ გიხარია, რომ ესე იგი გარი 60 უკვე რამდენი წლის 60 რამდენი 18 68 არის 69 68 ვაიმე ჩემზე ერთი 20 პატარა მგონია. ხო და რა ვიცი მე ეს ყველაფერი ისევ მოგლე გია თქვენი დამსახურებაც არის შენ ოჯახ შენი მეუღლე ეკა ეს არის უსაყვარლეს პიროვნება ყველა მშობლები შვილები, არ ვიცი, შენი ოჯახი და შენ აკეთებ თან საქართველოსთვის, აქ ხოცი სპორტი ყველაფერი იმისთვის არის, რომ მეურნეობა წავიდეს წინ, რომ სპორტმა მეტი ტურიზმი შემოიყვანოს, რომ კულტურა მეტი ტურიზმი, ხელოვნება მეტი ტურიზმი, ყველაფერი იმისთვის არის, რომ ტურიზმი შემოვიდეს, განვითარდეს და მერე ჩვენი პროდუქცია გაიყიდოს და ეს არის საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა. ყველაფერი და შენ აი ამ სამივე ფრონტზე ხარ და მე მინდა კიდევ ერთხელ კაღასთან ერთად ბოლო გუცეევი გიტარი და ვაჟა სიმონიშიდან და ჩივაძესთან ერთად ვის ტელეფონი დავიკავშირ და დიდი მადლობა გითხარა და ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ყოველთვის ერთათა ვართ იქ ვიპში, როცა უყურებთ, როდესაც თამაშობს ამ დინამო ან საქართველოს ნაკრები და კიდე სხვა კლუბები საბურთალო და ასე შემდეგ. მოგლედ გიო, გილოცავ კიდევ ერთხელ. გაიხარეთ. გილოცავ, ღმერთმა დაგლოცოს, დიდებული ოჯახი, დიდებული სახლი, რაც საქართველოს ჭირდება. ზეთისხილის პლანტაციები ასეთი რამე საქართველოში არ ყოფილა და ის რამდენი ერთი 12 ქვეყნის წარმომადგენელი ყავდა, რომელიც ვერტფრენი გადააფრენა და აჩვენა ზემოდან, თუ რას ნიშნავს კახეთი, რას ნიშნავს კახეთში კარგი მეურნის ხელი. და ესეც სპორტია სხვადასხვაგვარად. გაიხარეთ, გამოვიყენებ 2 წუთს, 1 წუთს თქვენი დროის და ჩვენ მაყურებლებს მოვახსენებ, რომ ამ კულტურასთან ერთად, ზეთისხილის კულტურასთან ერთად ჩვენ უკვე გეგმავთ და შემოგვაქვს კიდევ ორი ახალი კულტურა. ეს არის ავოკადოს ბაღები
უკვე მუშაობთ ამ ეტაპზე და აშენებთ და ჩავყარეთ პირველი ავოკადოს ნერგები და საქართველოში შემოვიდანთ ისევ ახალ კულტურას, როგორც არის ავოკადო, აგრეთვე ზეთისხილის ნაერი და ზეთის ხილის ზეთის ნაერი სასარგებლო ორგანიზმისთვის ქვენიცით ავოკადო არანაკლები და გაშენდება სპეციალური ბროწეულის ჯიში, რომელიც ბროწეულის პლანტაციასთან ბროწეულის პლანტაციები, რომლებიც ისევ საქართველოს ორ ახალ კულტურას შევძენთ, რომელიც დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნება, სადაც დამატებითი ბიუჯეტი შეიქმნება და მე მინდა რა თქმა უნდა სპორტის ჯამთველი პროდუქტი, ჯამთველი საკვები ძლიერი სპორტსმენის წინ აზერბაიჯანში უნდა იყოს. აზერბაიჯანელი, რომელიც არის პლანტაციების, ბროწეულის პლანტაციების მეფე. არ ვიცი რა ბროწეულის პლანტაციების თქმა შეიძლება. დიახ, დიახ, ზუსტად ბროწეულის პლანტაციების მეფე და მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ამაში ეს რა თქმა უნდა პატრიარქის კურთხევით დაიწყეს საქმე და ძალიან ბევრი წარმატება აქვს ამ ყველა ჩვენ დაწყებულ საქმეს. მაგრამ განსაკუთრებულად რახან ისევ ჩვენ სპორტის იმ მიმოხილვაზე ვართ, ორი სიტყვით რა ვიცი, მაგერ ლეგენდა ბატონი კახა აქ გვიზის, კიდევ ერთხელ მინდა კახას დიდი მადლობა, უდიდესი წვლილი აქვს კახას შეტანილი, როგორც ბატონ ჯამლეტს. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ჯამლეტიდან კი ყველა ძალიან ბევრი სპორტსმენი ყავს, მაგრამ ყოველთვის სპორტული კომენტატორი ყავს ერთი ან ორი და აი იმ სპორტსმენის ნამდვილად კარგად წამოჩენა და იმ სპორტსმენის შემდგომ ხალხისადმი მიტანა და ხალხისადმი სიყვარულის ჩასახვა, ეს ყველაფერი ბატონო ჯამლეტ თქვენგან მოდის და ბატონი კოტესგან და ამიტომ იმედია რომ ძალიან კარგი, ძალიან კარგი და კიდევ ერთხელ ყოველას დიდი მადლობა თქვენ. ბატონო ჯამლეთ გიასთან ერთად ალბათ გია გააშხერებს, რომ საერთო აქცია გავაკეთოთ ზეთისხილის ფედერაციამ. ჩვენ ადრე ვისაუბრეთ ამაზე, რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ აი ზეთისხილის აი პლანტაციებში, ჩვენც დავრგოთ ფედერაციამ, რომ მიიღოთ. ხო, გაიხარეთ. ამის გარდა ჩვენ გვინდა ჩამოვაყალიბოთ ქართული კარდის განვითარების ფონდი. ჩვენ მომოვარწევთ გვაქვს ევროპის მაკაბიადა და გვინდა დიდი დელეგაციები და მათ შორის ჩვენ ახლა მე ჩემთან უფლებას ვაძლევ ბატონ ჯამლეთის, აი ალბათ შემომიერთდება რომ ამ დელეგაციის ოფიციალურ წევრში VIP-ში თქვენც იყოთ. ხო, წინააღმდეგი ხო არაფათ? ეს არის ევროპის მაკაბიადა და წარმოიდგინეთ ჯერედარად კარატეში გვექნება ჩვენ. დიახ და მთელი აი ევროპის საუკეთესო ებრაელები მოიქრიან ეკტავს. ევროპელი ებრაელები აი ვინც ფულიანები არიან, ყველანი იქნებიან წარმოდგენილი. უნგრეთში არის ეს ივლისის თვეში და ჩვენ უკვე გეპატიჟებით. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად თქვენთან ვიქნები. თქვენ ბატონი ჯამლეტი, ბატონი ლერი, რა თქმა უნდა, ახლა როგორც ოლიმპიური. არ ვიცი, ბოვა რა სიტყვის უცხოა ახლა. რა თქმა უნდა, ეხლა. მადა ჭამაში მოდიზოდა. ლოვას ისურვებს სამოსლოს და ბატონს ერთი გვეძებს. იმიტომ ვიქ ფეგმუთიც არის მაკაბიადაზე. ვერ ვიტყვი ყველაფერს. დიახ, ეს არის ბოვა გოსევი ერთ-ერთი პირველი იყო ისრაელში ამის შესახებ ბოვას. ბევრი აქვს ასაუბროს სხვადასხვა. და აი დავპატეჟოთ, მაშინ ოფიციალურ დელეგაციაში შევიყვანოთ გია, იმიტომ გიას მართლა დიდი დამსახურება აქვს ქართული სპორტის წინაშე და ის ფონდი მე რომელსაც ჩამოვაყალიბეთ, ჩვენ გია შევთავაზე და ჯერ გია მაინც ესეთი ის არის. მოგახსოვთ ის ისტორიანი ზერო იყო. ისტორიანის დედა რო იმნება, ეკტო სამი გუჩი ფუტბოლისტო და პელე მამაჯელოდა, კაკვეთი სკრომნიო რა. ხო და გია ძალიან მორიდებული ადამიანი არის და ჯერჯერობით ართა ხდება ქართული ფონდის ხელმძღვანელობას, ფიქრობ ამას ერთიანად ჩვენ დავითაღებთ. იმიტომ გიას ნაირი, იმიტომ საუკეთესო მენეჯერი არის, იმის გარდა რომ კაი ბიზნესმენია, მენეჯერი არის გია და ფიქრობ რომ აი მისი გამოცდილება ამ საქმეში ჩვენ ძალიან წარუგადგენელია და მithumet ეს გიას ვაჟი სოფლიო ჩემპიონია ახალგაზრდებში და ფიქრობ რომ გია ჩვენ შევიყვანოთ ტოკიოს ოფიციალურ დელეგაციაში ჩვენ სადაც დანსა სემონ ნოძე დავახსოვროთ მეორე მეც ახლა ამხელა აუდიტორიის წინაშე და ესე ჩემო თავაზებაზე
ახა დიდხანს ვიფიქრე, დიდხანს ვიფიქრე და აი დღეს ოფიციალურად გეუნები რომ მე ჩაუდგები ამ ფონდს, მოვიკრიფავ მთელ ჩემ ძალას და მთელ ჩემ ავტორიტეტულ მეგობრებს და ყველანი გავერთიანდებით. არა, მაშინ პირიქით უნდა იყოს. ჯამეთ ბატონ ინდენი საქმე აქვს და თქვენ ახალგაზრდა პერსპექტიული ბიზნესმენი ხართ და ახაჯან კიდევ ერთხელ სიამოვნებით თქვენს გვერდზე ვიდგები ყოველთვის. წარმოაჩინა მთელი ჩვენი ქართული გალაბურტი, ფეხბურთი და პარაკეტ საშა ჩივაძე, რომელიც შემოგვიერთდა, ვოვა გუცაევი, რომელიც ახლა ჩაემევა მესამე ბლოკში და ყველას დიდი მადლობა, ვინც ვიყურებს, ვინც ვისმენს ქართულ სპორტს, ქართული სპორტის მეზეურებს და ამ ბლოკისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, ახლა ველოდება ვოვა გუცაევი. ვაგძელებ ჩვენს სპორტულ ток-შოუს, სპორტულ მიმოხილვას კახა ვასილიასთან და ჯამლეთ ხუხაშვილთან ერთად. დაპირებული მესამე ბლოგი, ორი ბლოგის განმავლობაში სულ ლაპარაკობდით ვოვა გუცაევზე, რომელიც იყო ამ ყველაფრის თვითმხილველი და მსმენელი, რაც კი წარმოიშვა დღევანდელ ჩვენს გადაცემაში სასაუბრო თემა და რა და ყველა თემა შევეხეთ, ხო? აქ იყო ფეხბურთი, კალანბურთი, კარატე, სპორტის სხვადასხვა სახეები, ოლიმპიური თამაშები, საქართველოს ნაკრების წევრების მზადება, მომავალი ევროპის ჩემპიონატები, მაგრამ ყველაზე დიდი სასახარულო ის იყო, რომ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჩვენ 4 თამაში ევროლიგაზე. არა აქვს მნიშვნელობა რა ეს ყაზახეთი, ლატვია, ამ გუნდებთან ჩვენ წაგვიგია კიდევაც ნაკრებების დონეზე. ისე არ არის, რომ სულ უგებდით და რაღაც. და დღეს აი ამ 4 თამაშიდან 12 გულით ჩვენ გავინაგდეთ ევროპის ამ ევროლიგის მეორე ეტაპში, ანუ ნახევარფინალში მონაწილეობის საგზური. და თეორიულად ისიც ვიცით, ბოვა, რომ უნდა შევხვდეთ კოსოვოს ალბათ, ნუ ეს თეორიულად. ხო, ვის შევხვდებით ჩვენთვის უკვე აღარავითარ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენმა გუნდმა არამარტო ქულებში, არამედ თამაშით მიიღო იერსახე ისეთი, რომელიც წარმოსაჩენია და თან 4 წამყვანი ფეხბურთელი არ ყავდა. ამასაც აქვს მნიშვნელობა. ჩვენთან ვლადიმერ გუცაევია, სპორტის დამსახურებული ოსტატი, ევროპის თასის მფლობელი, მრავალი ტიტულების პატრონი და ამასთან ის ერთადერთი შემორჩა ჩვენს ცხოვრებას იმ დინამოდან, რომელმაც 91 წელს, ესე იგი თასი აიღო და გოლები გაიტანეს ორმა საქართველოს მაცხოვრებლებმა, ქართველმა ოსმა და ქართველმა აფხაზმა და ამას ლაპარაკობს ქართველი ებრაელი და აგვერჯი გვიზის კახა ბასილია. კაცა შავი კამრის ფლობელი. შავი კამრის ფლობელი, ისე წითელი კამარი. სამივე ჩარტოში ყავდა, სამივე კარატეში ყავდა. და კახა ბასილია, რომელიც არის მაკაბის კლუბის, ესე იგი შეიძლება ითქვას სო პრეზიდენტი. დიახ, მაკაბის კლუბის, იმიტომ რომ თითქმის ყველა მაკაბიადაზე კახა ბასილიას თავკაცობით მიყვავს ძირითადად კარატისტები. ეხლა ჩვენ ფეხბურთზე ვისაუბრებთ, კიდევ ერთხელ ხა ეს კამარი აგდებს, რა თქმა უნდა, დაგვიანებული ტელემაყურებელი გვეყოლება, იცოდნენ რომ ეს კამარი ჩამოიტანა, სწორედ სპეციალურად ჩამოიტანა კახა ბასილიამ. ამ კამაზე არის მეათე დანის ფლობელის ხელმოწერა, ეს არის სასაული, ესეთი კამარი მე მგონი იშვიათია და დღეს არის დამთხევა. მერაბ ჩანჩალაშვილი ყავს ებრაულ და კავშირის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და ჩვენი სინაგოგის გაბაი ჟურნალისტი, სხვადასხვა თვითონ და მრავალი გაზეთის დამფუძნებელი და მისი აი აღზრდილი ბავშვის დიშვილის ბარ მიცვა, იცი შენ რას ნიშნავს ბარ მიცვა, როცა 13 წლის ხდება და მამაკაცთა სიაში ეწერება და ეს კამარი მე მას უნდა მიუტანო ვარსკოქროს ვარსკოლავთან ერთად საჯუგრად. მართალია საღამოს გადაცევა მაქვს, მაგრამ მაინც მივარდები, მიულოცავ თქვენი სახელით და ისე დავრუნდები. მოკლედ, ვოვა, სიტყვა შენ გეკუთვნის და ჰაბურთი და ამოიდანი. ეხლა მართლა გაიხასიათ ზახარ. ნუ მე დღეს მინდა დავიწყო იმით, რომ ბევრი მისალოცი გვაქვს. კახა ბასილიას მინდა მიულოცეს იაპონიაში. ჩვენი კარატეს წარმატებები და მომავალში მე მგონი რომ ეს ლიცენზიებსაც ავიღებთ და გულშემატკივრებიც ვიქნებით ჩვენი კარატისტების ოლიმპიურ თამაშზე წარმატებული გამოსვლის. მინდა
Георგი სვანიძე, ჩვენი მეგობარი, ჩვენი დიდი ხნის მეგობარი, იმას მიულოცო თავის ოჯახის წარმატებები, თვითონ წარმატებები თავისი ბიზნესში და ყველაფერში. სასწაული ოჯახის. ხო, რა თქმა უნდა, მე ვიცნობ მაგის ბავშვებს ბავშვობიდან, როგორც იზრდებოდნენ და რა წესიერი და აი მეუღლე და წესიერი ოჯახი და ძალიან მიხარია, რომ ეგეთი ოჯახი არის. სოფლის ჩემპიონი შვილი. რა თქმა უნდა. მე მინდა შენ მოგილოცო, ჯამლეთ, იმიტომ რომ შენ რო არა ესეთი გადაცემები იშვიათად ხდება ხოლმე და აი შენ ახარ მაგისი პირდაპირი ავტორი და ყველა მუდა მაგას. ეხლა უკვე კახასთან ერთად. ხო, ნუ რა თქმა უნდა ეხლა მე შეზე რო. ონო ჯაბხოთი. კახა იმდრო ეს გადაცემა ისეც ქვიარ მე როგორც ვიცი რომ კახა ვასილიასთან და ჯამლეთ ხუხაშვილთან ერთად. ამიტომ ძალიან ბევრი მოსალოცი გვაქვს და ყველას მიულოცებ და ყველაზე დიდი მოსალოცი არის ჩვენი ფეხბურთი. იმიტომ რომ დიდხანს ველოდით და როგორც წეღან თქვი, შენ ძალიან სწორი აზრია, რომ არ აქვს მნიშვნელობა ვის უგებ. მთავარია შენ იგებ, ახალგაზრდები ამას უყურებენ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პოპულარიზაცია მიდის და ახალგაზრდები, რომლებიც ფიქრობდნენ რა გზა აირჩიონ, გაიქცევიან და ფეხბურთის იმაში სექციებში ჩაიწერებიან და მომავალ ვარსკვლავებს ვიხილავთ. სხვადასჯერის ბოლო, შეროთქვი რომ არ აქვს მნიშვნელობა ვის უგებ, გავახსენოთ ფეხბურთის მოყვარულებს, როდესაც ესპანეთის ნაკრებს შევლით, ლორია იყო ახალგაზრდა და ლორია მითამაშა ისე, რომ ტრავმა რომ არა, ის ბარსელონაში მიყავდა, გახსოვს ხო, გამბავი და ესე იგი ეს ესე იგი ესპანეთსაც კი ჩვენ მაშინ თამაში არ დაუთმეთ, ისე რომ არა, ნუ ყველა ეხლა სპორტში ყველა მეტოქე მეტოქეა. შენ ციცი სპორტში ხარ მთელი ცხოვრება, აგერ კახამაც იცის, რომ ნებისმიერი მოგება ვისთანაც არ უნდა იყოს, ეს არის შენი მოგება და სასიხარულოა და რახან იმას უშვებენ ევროპულ ლიგაში. მით უმეტეს აი ეხლა ეს გათამაშება, სადაც საქართველოს ნაკრებმა ფაქტიურად თავის ჯგუფში პირველი ადგილი აიღო და პოლფინალში გავიდა, ეს არის პირდაპირი გზა და ძალიან მოკლე ევროპის ჩემპიონატში. რასაც ვერ ვეღირსეთ ამდენი ხარ. ხო, ვერ ვეღირსეთ, მაგრამ იმედი მაქვს, იმიტომ რომ ისეთი პლეიადა წამოვიდა ფეხბურთელების, რომ რა თქმა უნდა მოველოდოთ, რომ ამასაც მოესწრებით და მე კიდევ მადლობა მინდა უთხრა ესეთ სკოლებს, როგორიც არის დინამოს აკადემია, საბურთალო სკოლა, ქუთაისის სკოლა. აი რაც უფრო მეტი აკადემია დაარსდება და რაც უფრო ძლიერი იქნება ჩვენი საკლუბო, უფრო მეტი ჯანკვეტაძეები ყოლება, უფრო მეტი ჯანკვეტაძეების, იქ ყაზაიშვილების, იქ კვირკველიების და ესე შემდეგ, ესე შემდეგ. კვირკველია საერთოდ ჩვენი ძმის, თენგიზ სულაქველიძის გაზრდილია და აი მაგასაც მიულოცავ. თენგიზის სკოლა, რომელიც გავხსენით ერთად. ერთად გავხსენით, სწორი ხარ. ამიტომ რომ აი ესეთ კარგ პალასაში ვართ, რომ იტყვიან ყველაფერი, ყველა დონეზე სპორტის მიდის საქმე კარგად და მე კიდევ ერთხელ გეუბნები, რომ მაინც ხლა სხვა სახეობებს არ ეწყინება, მაგრამ ფეხბურთი მაინც ფეხბურთია მსოფლიო არენაზე გასული ძალიან მაღალ დონეზე და მაღალ დიდი მაგას დიდი ფესტივალები არ არსებობს, როგორც ევროპის ჩემპიონატია თქვა და მსოფლიო ჩემპიონატი. დიახ, ამიტომ ჩვენი ნაკრები კიდევ ხო ამბობ სწორ გზაზე დგას და მალე ეხლა ვეთამაშები D ჯგუფის ფეხბურთელებს, ღმერთმა ქნას რომ C-ში გადავინაცილო, ცოტა უფრო ძლიერი გუნდები იქნება, მაგრამ ეგ უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ დავწმუნდით, რომ ამ ჯგუფში უკვე ჩვენ ლიდერები ვართ, ერთ-ერთი ლიდერები, ესე ვთქვათ. ბევრი ტრაბახიც ვარ გამოგივიდეს და ეხლა გვინდა უკვე სხვა იმაში ჯგუფში სხვა ფეხბურთელებს, სხვა გუნდებთან ნახოთ რა შეგვიძლია და რა შეგვიძლია გავაკეთოთ მომავალში, აი ამ ევროპაში და მსოფლიოში. ბოლა, შენ ესწრების საქართველოს ჩემპიონატებს, შენ ვალდებული ხარ, ფედერაციის აქტიური წევრი ხარ და აი ამ საქართველოს ჩემპიონატზე ძალიან ხშირად ჩდებიან ხო ახალგაზრდა სპორტსმენები, ახალგაზრდა ფეხბურთელები, ისევე როგორც კახა კალაძე, როგორ დაიბადა სამტრედიაში, თითქოს არაფერი არ იყო, ხო, ეუნებოდნენ რომ ტყვია კარგავ დროს და მერე უცებ დინამოს დუბლებში დაამტკიცა, მერე დინამოს ძირითად შემადგენლობაში და კიევიდან აფრინდა და აფრინდა. აი ესეთები, აი რა დონეზე მიდის და
ყველაზე მეტად კიდე მე და კახას ვაინტერესებს. ძალიან ხშირად უხდით მადლობას რომან ფიფიას, ხო? იმიტომ რომ მან სასწაული სტადიონი გვაჩუქა. სხვადასხვაჯერის გენიალური რა, დიდი აკადემია, დიდრული აკადემია, ბაზა. ყველაფერი, მაგრამ დინამო ესე იგი ვერ ხდება უპირობო ჩემპიონი და ევროპაზე ჯერჯერობით ვერ იგებს თამაშებს. არა და ჩამოყავს ლეგიონერებიც. ძალიან დიდი თანხაა დახარჯული, ძალიან დიდი ენერგია და დიდი გულშემატკივარი ვარ მე მისია ისევ როგორც ხვების საბურთალოს კლუბის ხელმძღვანელები და ყველა დავიწყო ჩამოტვა. აი მაინც რა ხდება რა შეესაბამება შენი გადაშენ შეხედვა. აი უბრალოდ ვაგებობდი რომ ეს ჩვენ ნაკრების მოგერვები იმდენ პოპულარიზაციას უკეთებს ჩვენ ფეხბურთს რო მე დარწმუნებული ვარ რომ ინვესტორებიც დაინტერესდებიან სპონსორები რომ მიხედონ სხვადასხვა გუნდებს. იმიტომ რომ ნუ აქსიომაა რომ თუ შენი ჩემპიონატი არ არის იმ დონეზე რაზეც უნდა იყოს ძალიან ძნელია უფრო დიდ წარმატებების მიღწევას. მე არ ვამბობ კიდევ ერთხელ გეუბნები ამ დე ჯგუფის გუნდებზე. ჩვენ უფრო გვაინტერესებს სე ჯგუფი, მე ალბათ ბე ჯგუფი და რა თქმა უნდა ა ჯგუფი. ამიტომ იმასთან ერთად რომ ახალგაზრდები შემოვა რა თქმა უნდა ფეხბურთის სექციებში მე დარწმუნებული ვარ რომ მალე გამოჩდებიან და მთავრობაც დაფიქდება რომ რაღაცა რეფორმა გააკეთონ რომ ეს კლუბები გაძლიერდეს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნები თუ არ არის ძლიერი კლუბები ძალიან ძნელია რომ მარტო ნაკრების დონეზე გავანვითარო თქვა ჩვენი. სხვადასხვაჯერ შენ რეფორმაზე იზაუბრე. ერთ-ერთი რეფორმის მოწმე და თანამონაწილე მეც ვიყავი რამდენიმე წლის წინ, როდესაც სახელმწიფომ გამოყო ფინანსები ყველა კლუბებისთვის. ვიყავი მე ამის მონაწილე. მე იყო კალათბურთელებს გამოიყო თანხების საკმაოდ სერიოზული და ეს ძვრები მიდის. კი, რა თქმა უნდა, ეს ძვრები კარგია და მადლობა რა თქმა უნდა მთავრობას რომ ეხმარება ამ ფეხბურთს, მაგრამ უფრო აქცენტი უნდა გავაკეთოთ, რომ აი ეს ბიზნესი, იმიტომ რომ სოფლიოს პრაქტიკა გვანახებს, რომ თუ გუნდი არ არის საკუთარ ვიღაცის პატრონის ხელში, ის გუნდი არ განვითარდება. აი უბრალოდ Manchester City აიღე, ხო? გუნდი იყო ინგლისის მეორე ლიგაში, წლობით გამოუჩნდა მე პატრონი გადავიდნენ უმაღლეს ლიგაში, ეს პატრონმა უფრო დიდი ინვესტიციები ჩადო და ფაქტიურად დღესდღეობით სამეულში შედის ყველაზე გრანდ გუნდებში. ვინი ფიქრებდა 6 წლის წინ რომ Manchester City მაგას გერონები გრანდთა შორის. თუ გინდა PSG აიღე, ხო იგივე სიტუაცია, ხო? ვინი ფიქრებდა რომ PSG-ში თამაშებს ეგეთი ფეხბურთელი, ვთქვათ, როგორც არის ნეიმარი, როგორც არის ბაპე, მაგრამ სოფლის ვარსკვლავი. ხო, სოფლის ყველაზე დიდი უძვირესი ფეხბურთელები, მაგრამ გააკეთეს ის, რომ იქ თამაშობენ და დიდი წარმატება აქვს PSG-ს და უფრო და უფრო უნდათ რომ განვითარონ ეს წარმატება. აი ესე ჩვენ რაღაც ბიზნეს უნდა მივცეთ, რაღაცა შეღავათი თავრობამ, რა თქმა უნდა, ხო, მე და შენ რო შეგვიძლოს მივცეთ. თავრობამ რომ აიღონ ეს გუნდები თავის ხელში, ჩადონ თანხები და ამ თანხებთან ერთად გამვითარდეს ჩვენი ფეხბურთი. Ну, რა თქმა უნდა, ეს კარგი წინადადება, ცოტა რთულია, ვიცით, იმიტომ რომ ადრე იყო საუბარი იმაზე, რომ ბიზნესმენები განთავისუფლდნენ საგადასახადიდან, არ გამოვიდა სხვა ქვეყნებში ეს ამბავი არ ხდება, მაგრამ სხვა რაღაც შეღავათები და პრივილეგიები უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ მარტო სახელმწიფოს თანხა ამას ვერ უშველის, მითუმეტეს იმ პერიოდში, როცა შენ ყავს აქ ისეთი სოციალურად დაუცველი ჯგუფები, ხალხი, ბევრი, რომ ამბობენ 70% შიმშილით იყოს, ეს ზღაპარია რა თქმა უნდა. ქალაქში სადაც მილიონი მანქანა დადის, როგორ შეიძლება ესეთი რამე იყოს. გაჭირვებულები ყავს, რა თქმა უნდა, უნდა მივხედოთ. ყველანაირად ამ დროს კიდევ სპორტზე რომ ძალიან დიდი თანხა გაწიო, აი ამას მეტაური სახელმწიფოს მეტაური ამიტომ არის საჭირო ბიზნესის ინვესტორების მოსვლა. ინვესტორები მოდიან, როცა ტურიზმი მოდის. ტურიზმის ვითარდება ტურიზმი. ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ. ყველაფერი ვილაპარაკოთ იმაზე, რა შენდება, რა სტადიონები ყო, რა აკადემიები შენდება,
რა მე სპორტზე ვლაპარაკობ. აგერ კარატეში რამდენი ბაზა აშენდა. აგერ მთელთა და ძლიერ მამაკაცთა და ფედერაციის პრეზიდენტი დაბარებული. თათმინდაზე სადაც მინისტერიალი იყო. და საუ ministrები იყო ჩამოსული. საერთაშორისო ღონისძიება იყო საუცარი მარტო. გაგიჟებულები იყვნენ ყველა სხვადასხვა ქვეყნის ministrები სპორტის. Და მე მითხოვდეს რომ გადმოხედეს ამ ულამაზეს თბილისი იქიდან. ეს იყო სასწაული. Да ის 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 თაცმინდა თვითონ ის დათვარიელის თაცმინდა თაცმინდა ეს ხვარი რაღაც ეს ბადრი ბადარგაჩურის სახელობის თაცმინდა ეს იგი არ ვიცი მე ესეთი თაცმინდა ვის არის კიდევ საქართველოში არსაც სიმღერებში ხვარი რა ცაბაზი სიმღერებში და არა მარტო არის ეს რომ სად არის და სპორტის კანონი მუშაობდა სხვადასხვა სპორტის კომიტეტის თავმჯდომარე ჩვენი მეგობარი ბატონი მიხეილ ყაველაშვილი ფეხბურთელი ისიც ფიქრობ რომ აი წლის ბოლომდე უკვე განიხილება სპორტის კანონის ამოქმედება რომელიც ხელშეუწყობს არა მარტო ქართული კარატეს და ქართული ფეხბურთს არამედ საერთოდ აი მასობრივი სპორტის განვითარება საქართველოს. კი, გამსილებელია. და კიდე ეს გავიხსენებ, ერთს კიდევ შერას თქვი, რომ მეცენატები შემოსვლა საჯარო. გიასნაირი 2004 გიასნაირი ბადრი ცხონებული. ჩვენი ბიზინა რომელიც არ ვიცი ახლა მე ბიზინა ივანიშვილი 200 მილიონს დებს ყოველ წელიწადს ქველმოქმედებაში, გას და ზოგიერთი ძუნცეცახის გაგიჟებული ვარ. ესე იგი 200 მილიონს დებს და ეხლა ვიყავით სწორედ მე 53 საჯარო ოლიმპიადის გახსნაზე მე და კახა ერთად ვიჯექი და მაილ მამედოვი სოკარის ხელმძღვანელი რომელიც ჭადრაკთან ახლოს არის მოვიდა და თქვა ხო გახსოვს კახა ბატონო ჯამლე ასეთი სილამაზე არც არავის არ უნახია ესეთი დარბაზი ამდენი ხალხი ესეთი გახსნა და ესეთი ჩემპიონატი არც არავის არ ჩაუტარებია და ვერ ჩაატარებია და იქვე არის პარაგრაფი, ისიც ბიზნეს საშენებული პარაგრაფი, სასტუმრო ზღაპარი, ზღარო პირდაპირ სასტუმროში შემოდის. 190 ქვეყანა იყო ჩამოსული. 190. აქვს და მე და კახა მოვთვალეთ 20 ქვეყანა არ ვიცნობდით. 20 ქვეყანა პირველად გავიგე. აი ესეთი ამბები კეთდება და მინდოდა გამეხსენებინა. შენ წიყავი იქ მე მგონი რიტუალებში, ბორის იმის ბადრ-ბადრგაშვილის რიტუალების სასახლეში, როდესაც დინამო ჩემპიონი გახდა ფეხბურთში და კალათბურთში ორივეს პატრონო და ბადრი და კალათბურთშიც და ფეხბურთშიც აი რო თქვი რომ საჭიროა მეცნადი ხო ორივე ერთად იზაიმა ჩემპიონობა მე მახსოვს თამადა ვიყავი და როგორ დამავიწყდება აი ეგ პერიოდი ისე რომ რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი არის მორალური ფსიქოლოგიური ფიზიკური დახმარება მაგრამ ფინანსური დახმარების გარეშე ფინანსური დახმარების გარეშე ვერაფერი ვერ გამოვა ენთუზიაზმზე დღეს ენთუზიაზმზე თქვენ იყავით ჩემპიონები ენთუზიაზმზე ჩემპიონი იყო 64-ს თბილისის დინამო რომელმაც საჩუქრად მანქანები კი არ მიიღო თავის ფაში იყიდეს მანქანები თორე საჩუქრად ეძახდება ესე იგი სად იყო მაშინ რომ დაუშვა დიდი ფულები და ერიგებინა ეგ იყავით თქვენ ენთუზიასტები ენთუზიაზმზე ეხლა როცა ყველა ქვეყანაში ამდენი ფული იხარჯება რა თქმა უნდა ფულის გარეშე ამდენი რეგიონები და ნატურალიზებული ფეხბურთელები ჩაყავთ სხვადასხვა გუნდ ქვეყნებიდან ფინანსების გარეშე არაფერი გამოვა თუმცა პატრიოტიზმი უნდა იყოს ფინანსებთან ერთად ენთუზიაზმი პატრიოტიზმი პროფესიონალიზმი ყველაფერი ერთად შეკრული დიდი მადლობა ლოვა კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ხალხს რომ შენი სპირონება ხარ რომელსაც მე თითქმის ყველა ჩემ გადაცემაში და არა მარტო ამ ტელევიზიაში ყველა აღზე მე და კახა ვარ სხვადასხვა ტელევიზიებში ხმამაღლა ვლაპარაკობ ხელის გულზე უნდა გატაროთ იმიტომ გითხარი წონა არ მოიმატო რომ სადღაც არ დაუმცირდეს ვინმეს შენი ხელის გულზე ტარება და ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მოგაგუცეებს მიულოცო იმიტომ რომ სწორედ მოგაგუცეები ჩივაძე რომელმაც დარეკა და მთელი თქვენი გუნდის წევრები სულ ყველა ჩამოთვლას აღარ დავიწყებ სულ ყველა არიან სწორედ მიზეზი იმისა რომ დღეს ჩვენი ფეხბურთი ამოტივტივდა უკვე ამოტივტივდა კი არა ვულკანები დამოვიდა უკვე აი და კიდევ ერთხელ ულოცავ დღეს ჩვენ მიულოცეთ კალათბურთელებს მიულოცეთ ფეხბურთელებს მიულოცეთ კარატისტებს მიულოცებთ ალბათ მოჭიდავეებს ახალგაზრდა თამაშები რაც ქნა ახალგაზრდა იქ ოლიმპიურ თამაშებში არგენტინაში
Аргентинაში ძალოსები. მოკრივეები სხვადასხვა გუშინ გუცავება, მოკრივე მაიღო ვერცხლის მედალი, იცით ალბათ თქვენ. და მოკრივეები. ხო, მე ვიცი ერთ ჩემი ნოტისებია. მოკრივეები სხვადასხვა მე ჩვენ ხომ გონდა გადაცემა. დიახ, აკ ობიექტივზე ყავდას ჩვენ კრივის ფედერაციის წარმომადგენელი და მაშინ უკვე იმ დროისათვის სამი მოკრივე გასული იყო ფინალში. Да, это ты гуцаеви. Боло შედეგი და გუცაევზე ვახსენეთ და თქვით რომ გუცაევებს მარტო ფეხბურთი არა თურმე ტრიბიცონი. და ისე ვო გუცაევი დადიოდა. კრივზეც, კარატეზეც. არა, კრივზე არა, კარატეზე ნამდვილად. სერიოზულად ვიყავი გადაცემული. აი ასე სასიამოვნოზე დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი მიმოხილვა. გადავაჭარბეთ დროს. ჩვენი რეჟისორები ირაკლი და სანდრო ნერვილობენ. მაგრამ არ უშავს ჩვენ ისე თემებზე ჰქონდა საუბარი, რომ ერთი საათის ნაცვლად საათი და 12 წუთი გამოგივიდა და 12 წუთს გვაპატიებენ. დავემშვიდობოთ, არა გახარ. მომავალში ხვდებით.